Წამამშვიდობის ეთერშია პოლიტმეტრი, მე ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი ვარ. არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი საოკუპაციო რეჟიმს ისევ ტყვეობაში ხავს. ცხინვალის დე-ფაქტო ლიდერმა დღეს საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს უთხრა, რომ დრო ექსპერტიზის პროცესი სჭირდება. ნახსენები იყო ერთთვიანი ვადა. პროცესს მთელი დღის განმავლობაში თვალყურს ადევნებდნენ Pirveli საინფორმაციო სამსახურის რეპორტიორები ანა ახალაია ამ დრომდე წილკანში რჩება და ვნახავთ რა ინფორმაცია აქვს გარდაცვლილის ოჯახს. ქეთევან გრიგორაშვილი კი თვალს ადევნებს მოლაპარაკების პროცესს. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ჟენევის ფორმატის თანათავმჯდომარეების გარდა მოლაპარაკებმა დღეს სხვებმაც სცადეს. საინტერესოა რა მანდატით. ამას ცოტა მოგვიანებით ანა ახალაეთი დავიწყოთ. მოდით ანა, საღამშვიდობისა. აქვს თუ არა უფრო კონკრეტული ინფორმაცია ოჯახს გადმოსვენებასთან დაკავშირებით? ნინო, თავდაპირველად საუბარს დავიწყებ იმით, რომ ვინაიდან და რადგანაც არჩილ ტატუნაშვილის ოჯახის წევრები თავს არიდებენ მედიასთან კომუნიკაციას, ჩვენთვის ამ დროისთვის უცნობია რა განწყობები და იმედები აქვთ მას განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც დე-ფაქტო ხელისუფლების ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ანატოლი ბიბილოვმა გააკეთა განცხადება და თქვა, რომ არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენება მოხდება მას შემდეგ, რაც დასრულდება ექსპერტიზის პროცედურები, რომელსაც მისივე განცხადებით არ არის გამორიცხული, რომ ერთი თვეც დასჭირდეს. სწორედ ბიბილოვის ამ განცხადების შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ სოფელ წილკანში განწყობები შეიცვალა. ახალგორის გამგებელი, რომელიც თითქმის ყოველდღე იმყოფება არჩილ ტატუნაშვილის ოჯახში, დღეს ამბობდა, რომ ყველა ბერკეტი იქნა გამოყენებული იმისთვის, რომ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენება დღეს განხორციელებული იყო, თუმცა ნუგზარ-თინიკაშვილის განცხადებით ყველა ეს მცდელობა დასრულდა. უშედეგოდ დღეს ის ბიბილოვის მიერ გაკეთებულ განცხადებასაც გამოეხმაურა და თქვა, რომ დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან მსგავსი განცხადებების გაკეთება არის სამარცხვინო. გარდა ამისა, აქვე გეტყვით, რომ არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენების საკითხთან დაკავშირებით დღეს განცხადება გააკეთა პატრიარქის მდივანმაც, მამა მიქაელ ბოტკოველმაც, მაშინ როდესაც ჯერ კიდევ გუშინ საქართველოს საპატრიარქოსგან ოჯახს ჰქონდა ინფორმაცია, რომ შესაძლოა ცხედრის გადმოსვენება განხორციელდეს ან დღეს, ან ხვალ დღეს მამა მიქაელ ბოტკოველმა თქვა, რომ თუ უახლოეს დღეებში არ მოხდება ცხედრის გადმოსვენება ოკუპირებული რეგიონიდან საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე, საქართველოს საპატრიარქო უკვე რუსეთის საპატრიარქოს ხელმეორედ აღარ მიმართავს. მისივე თქმით, თუ ცხედრის გადმოსვენება არ მოხდება უახლოეს დღეებში, ეს მიუთითებდეს იქნება იმაზე, რომ რუსეთის საპატრიარქოს არ გააჩნია შესაბამისი ბერკეტები იმისთვის, რომ საქართველოს ხელისუფლებას დაეხმაროს ცხედრის გადმოსვენების პროცესში. რაც შეეხება ამ წუთებში არსებულ ვითარებას წილკანში, ამ დრომდე შეიძლება ითქვას, რომ ხალხმრავლობა არის არჩილ ტატუნაშვილის ოჯახში. აქ მოდიან გარდაცვლილის მეგობრები, ახლობლები, რომლებიც უსამძიმრებენ არჩილ ტატუნაშვილის მშობლებს, რომლებიც უკვე მე-13 დღეა გარდაცვლილი შვილის ცხედრის მოლოდინში არიან. მადლობა ანა ახალაიას, რომელიც გვერდთვებოდა წილკანიდან. მოდით ერგნეთში გადავინაცვლოთ იქ ქეთევან გრიგორაშვილი ახაზე. ქეთევან, დღეს რა დეტალები გამოიკვეთა მოლაპარაკების პროცესში? გვაქვს თუ არა დამატებითი რაიმე ინფორმაცია ან კომენტარი მიმდინარე საკითხებზე? ნინო, მიუხედავად იმისა, რომ დღეს თითქმის 4 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა ცხინვალის ოკუპირებულ ტერიტორიაზე შედევის მოლაპარაკებების თანათავმჯდომარეების აუდიენცია, შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელი დღეს უშედეგოდ დასრულდა. ოსური მედიის ინფორმაციით დღეს სწორედ არჩილ ტატუნაშვილის საქმე იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც დააყენეს შეხვედრაზე დიპლომატებმა. ევროკავშირის წარმომადგენელმა ისაუბრა ამ საკითხთან დაკავშირებით და განაცხადა, რომ საკმაოდ სერიოზული ინციდენტი მოხდა, რომელიც გავლენას მოახდენს ჟენევის დისკუსიებზე, თუმცა დიპლომატებს იმედი აქვთ, რომ დროულად მოხდება არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოსვენება. გარდა ამ საკითხისა, კვლავ აქტუალურია, როდის დაბრუნდებიან საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე ის ორი დაკავებული, რომელიც დააკავეს არჩილ ტატუნაშვილთან ერთად. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს ისაუბრა კონსტანტინე მორგოშიამ და გარკვეული ინფორმაცია გააჟღერა. მისი თქმით, ცხინვალი მზად არის, რომ ეს ორი დაკავებული საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე უახლოეს პერიოდში დააბრუნოს. ჩვენ ტერიტორიაზე შევხვდით ოზიში, სოფელ ოზიში. ოციოზოლთან ვიყავით, არცად ითხოვეთ არ გადავსულვარ და არანაირი პირობითი საქმე არ გადავიყვეთი, ხოლო კომუნიკაცია დამყარდა. მომარეობა, ასე ვთქვათ, ჩვენი ესე ვთქვათ კანალები და არხებით, იჩების დაკავებულების და მოჩერება თვითონ შეუძლია დაჩერდეს და უთხრეს აღვიხსენს რომ
დღეს ყველა მოახლოების დღეებში გადმოუშვება. ორ დაკავებულთან დაკავშირებით დღეს ასევე ისაუბრა პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა. მისი თქმით, ამავე პარტიის წარმომადგენლები ამ დრომდე იმყოფებიან ცხინვალის ოკუპირებულ ტერიტორიაზე და მისი ინფორმაციით სწორედ ისინი შეძლებენ ამ ორი ადამიანის საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე დაბრუნებას. სავარაუდოდ ცოცხლებს რამდენადაც დამიკავშირდნენ დღეს საღამოს ან ხვალდილას წამოიყვანენ ახლა უკვე შესულები არიან იქ ბიჭები. არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი სავარაუდოდ ხვალე უნდა გადმოასვენონ. საიდან გაქვს ეს ინფორმაცია ვის ეკუთვნებიან? მე უკავშირდები ჩვენი ბიჭები არიან იქ. სავარაუდოდ სწორედ ამ ტერიტორიიდან ეგრეთ წოდებული საზღვრის გავლით მოხდება არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის დაბრუნება საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ უკვე მე-13 დღეა ტატუნაშვილის ოჯახი ცხინვალის მარიონეტულ ხელისუფლებას თხოვს, რომ ცხედარი მათ გადასცენ. მადლობა ქეთევან გრიგორაშვილს ერგნეთიდან ჩვენს კორესპონდენტებს დაუბრუნდებით იმ შემთხვევაში, თუ კი სიახლე იქნება კონფლიქტის ზონის მიმდებარე ტერიტორიაზე. პარლამენტში პოლიტიკური ძალები დღეს რეზოლუციის ტექსტის ისეთ ვერსიაზე ვერ შეჯერდნენ, რომელსაც ყველა პარტია ხელს მოაწერდა. ევროპული საქართველო ითხოვდა სანქციებსაც. მათ პროექტს ტატუნაშვილი 420-ია ჰქვია, ოცნების ტექსტს ტატუნაშვილის სიცოცხლის ხელყოფის შესახებ რუსეთის წინააღმდეგ რეზოლუცია. შეჯერებულ პოზიციაზე მუშაობა გაგრძელდება, თუმცა პარლამენტში მოიძებნა პოლიტიკური ძალა, რომელმაც უკვე თქვა, რომ არც ერთ ტექსტს ხელს არ მოაწერს, ეს გახლავთ პატრიოტთა ალიანსი. ნახოთ დღევანდელი განცხადებები პარლამენტში. დამნაშავე უნდა დაისაჯოს აუცილებლად. ეს უნდა მოხდეს ჩვენი თვალსაზრისით მსგავსად ისრაელის სახელმწიფოს მეთოდებისა და არა უსასრულო ჩვენი უსუსური და უპასუხისმგებლო განცხადებები, რომ დავგმოთ 25 წელი ავგმობთ იმას, რაც ხდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. აგერ ერთ გვერდზეა 8 ჩამონათვალი იმისა, თუ რა არ შეგვიძლია ჩვენ, რომ არ შეგვიძლია არაფერი. თურმე ჩვენ დავიმოქმედოთ და როდემდე ვიცხოვროთ და როდემდე ვიმოღვაწეოთ ასე ჩვენ. ნამდვილად არ მსმენია პატარა ბავშვების გამოყვანა აქციაზე და აძახებინონ, რომ ცხედარი არ უნდა წაიღოს ჭირისუფალმა. ამიტომ მე მინდა მივმართო დე-ფაქტო ხელისუფლებას, თუ თქვენ კაი ხალხო, რატომ აყენებთ ამ ახალგაზრდა ბავშვებს ასეთ მდგომარეობაში? ოპოზიციის გარკვეული ფლანგი მოგვიწოდებს ჩვენ, რომ ყველაფერი გააკეთეთ. მე გარკვევით მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ყველაფერი არ უნდა გავაკეთოთ და ყველაფერს არ გავაკეთებთ, იმიტომ რომ იმ ყველაფერში უკვე 2008 წელია. მე იმედს ვიტოვებ, რომ ჯერ ერთი ეს ეპოპეა ცხედართან დაკავშირებით მალე დასრულდება, ის ორი ადამიანიც ასევე მალე იქნებიან დაბრუნებული საქართველოში, საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე და ასევე იმედს ვიტოვებ, რომ საქართველოს პარლამენტი მოახდენს ერთიან ძლიერ რეაგირებას ამ გამოწვევაზე და ეს მართლაც უდიდესი ტრაგედია არის, რომელზეც სრული პასუხისგებლობა რუსეთის საოკუპაციო რეჟიმს ეკისრება. რუსეთის დესტრუქციული ქმედებები არა მხოლოდ უხეშად არღვევს ადამიანის უფლებებს, ის ხელყოფს ადამიანის სიცოცხლეს და ეს არის სრულიად მიუღებელი და დაუშვებელი. რამდენიმე წუთში პოლიტმეტრში ადამ მარშანია, პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი, ჩვენ მას აუცილებლად ვკითხავთ, რატომ არ მიუერთდება საომავლოდ ამ რეზოლუციას პატრიოტთა ალიანსი, რეზოლუციას, რომელშიც წერია, რომ სრული პასუხისმგებლობა მიმდინარე ამბებზე ეკისრება რუსეთის ფედერაციას და კიდევ ბევრი სხვა რამე წერია, შესაბამისად ამას ჩვენ გავიგებთ რეკლამის შემდეგ. ასევე ჩვენი თემის კიდევ ერთი ფოკუსი რუსეთი, ერთმორწმუნე რუსეთი თემაზე ჩვენ დღეს ვისაუბრეთ რატი ამაღლობელთან, ლაშა ბაქრაძესთან, ბუღაძესთან, გრიგოლ გეგელიასთან ერთად ისტორიკოსები, მხატვარი, პოეტი ჩვენთან ეთერში პოლიტმეტრში რამდენიმე წუთში, ასე რომ დაგველოდეთ. როგორ
მოვიქცე, როგორ ვიპოვო ჩემი შვილი, როგორ მოვიყვანო სახლამდე. თაულა ყდარის ვილის გადმოცემა. რუსული ჰუმანიზმის ინოვაცია, დატყვევებული ცხედარი. ასეთი არაქრისტიანული, კრეხელური და უბრალოდ არაჰუმანური ქმედება ხორციელდება მათი თანამორწმუნე ადამიანის მიმართ. წარმოუდგენელი სიტუაცია. მერი უნდა დადგეს ერთად და ისა მე ზერაფერ. უნდა ვაჩვენო ჩვენი ძალა. ერთმორწმუნე 70 წლის განმავლობაში და დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ 90-იანებში 2008-ში დღეს ოკუპაციის ძალა და მოქალაქეების მიხსიერება. ჩვეული მეთოდი არის, როგორც ამდენ ძალობაში იქცეოდა. ტერორი, ადამიანების ხოცვა-ჟრუტა და ასე შემდეგ. არ მოწონს ზოგადად რუსეთის პოლიტიკა ქართველების მიმართ და კიდევ უფრო არ მოწონს იმ ქართველების აზრი, რომელიც ფიქრობდნენ, რომ მაინც რუსეთთან უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ სხვა გზა არ გვაქვს და რეალურად გვაქვს სხვა გზა. ერთმორწმუნე რუსეთი პოლიტმეტრში დღეს. მარშანია პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი, საქართველოს პარლამენტის წევრია ხაზზე, საღამოშიდობის ახალბატონო მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩემი პირველი კითხვა ეხება პატრიოტთა ალიანსის პოზიციას, რომ არ მიუერთდეს რეზოლუციის არც ერთ ბოლო ვერსიას, რაც არ უნდა ეწეროს მასში. მინდა კითხოთ, რა გაქვთ საწინააღმდეგო ამ რეზოლუციების, სხვადასხვა ტექსტების მთავარი იდეის, პათოსის, რომ მომხდარზე პასუხისმგებლობა ეკისრება რუსეთის ფედერაციას. საღამოშვიდობის მივესალმები ჩვენს პატრიოტულ ტელემაყურებლებს. იცით რა, მთავარი ბრალდება და მიზეზი იმისა, თუ რა ხდება ჩვენს თავს, პირველ რიგში ეს ჩვენი პოზიცია და ყოველთვის ასეთივე იქნება. უნდა ჩვენ ვეძლიოთ ჩვენ თავში და ჩვენს მოქმედებაში თუ უმოქმედობაში და ჩვენს პოლიტიკაში, რომელსაც ვაწარმოებთ ჩვენს ქვეყანაში. 25 წელიწადია ჩვენ ვაკვირდებით იმ პროცესს, რომელსაც ქვია უკუსვლა ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების საკითხში და როგორც ჩანს, არ შეწყდება ეს უკუსვლა და ჩვენ აი ორი კვირის წინ თითქმის მივიღეთ კიდევ ერთი უმძიმესი ტრაგიკული ფაქტი. აი, ქალბატონო და უკაცრავად, ვიდრე განაგზობთ უკაცრავად, თუ შეიძლება რომ დავაზუსტოთ, რას ნიშნავს, რომ პასუხისმგებლობა და დამნაშავე და ამ შემთხვევაში ასეთი იყო თქვენი ზუსტად ციტირებას ახლა ვერ მოახდენ ალბათ, მაგრამ საკუთარ თავში უნდა ვეძებოთ მიზეზები, პრობლემები, გასაგებია ეს ზოგადი ნათქვამია, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც ორი მოქალაქე ახლა არის ტყვეობაში ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ერთი მოქალაქე გარდაცვლილია და მის ხედარს ოჯახს არ აძლევენ, ამ შემთხვევაში ამ კონკრეტული საკითხის დაგმობა, თუნდაც ბევრჯერ დაგმობა, 8ჯერ, 10ჯერ, 20ჯერ, რაც თქვენ რეზოლუციაში აღმოჩნდეთ პროექტში, რატომ არის მიუღებელი და უადგილო? ჩვენ ხომ არ გითქვია, რომ არ უერთდებით ამ ტექსტის ყოველ სიტყვას და ფრაზას. ჩვენ სულისკვეთება არ მოგწონს ამ ტექსტის, ბევრი რამე არის შესასწორებელი, შესატანი. და ჩვენ არ გულისხმობთ იმას, რომ არ უნდა დავგმოთ ის, რაც არის დასაგმობი და ყოველთვის დავგმობთ იმას, რაც დასაგმობია. და რა არის დასაგმობი? ამაში მდგომარეობს ჩემი კითხვა. სრული პასუხისმგებლობა ეკისრება რუსეთის ფედერაციას. ასეთია ქართული ოცნების რეზოლუციის პროექტის ტექსტის ერთი. სრული პასუხისმგებლობა რუსეთის დია თქვენ ძალიან გიხარიათ ეს ფრაზა, მე ვხედავ და ვგრძნობ ამას. თქვენ გაქვთ ძალიან სამწუხაროდ გამრუდებული წარმოდგენა იმაზე, თუ რა პროცესები მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში და სამწუხაროდ და საუბედუროდ გახდით თქვენი ტელევიზია მათ შორის
საკმაოდ ძლიერი პროპაგანდისტი იმ აზრისა, რომ ყველაფერი რაც ხდება ჩვენს თავს უბედურება არის რასაკვირველია. მოკლედ, მოდით ახლა ჩვენ იმაზე ვილაპარაკოთ, თქვენ ისი პროპაგანდისტი ბრძანდებით ხალბატონო ადა, სწორედ ამას ვარკვევთ, ჩვენ ახლა მაყურებელი გიყურებს, მე ვერ დავკავდები თქვენთვის პასუხების გაცემით, უბრალოდ მაინტერესებს კონკრეტულ კითხვებზე პასუხები. სრული პასუხისმგებლობა ეკისრება რუსეთის ფედერაციას ამ თეზის საწინააღმდეგოდ თქვენ არ ეკისრება სრული პასუხისმგებლობა არ ეკისრება რუსეთს იმაზე რაც მოხდა 2 კვირა. ვის ეკისრება? ახორციელებს თუ არა კონტროლს ადგილზე რუსეთის ფედერაცია? თავად ამ ყოლელობას გულისხმობ მე და ამ ფაქტს ყოლელობისა გულისხმობ მე. ეხლა რაც შეეხება შემდგომ განვითარებულ მოვლენებს უკვე აშკარად ჩანს და ვხედავთ ჩვენ კარგად ალბათ რომ ყველანაირი ძალიან ცუდად და ბოროტად განწყობილი და დესტრუქციულად განწყობილი ძალა რომელიც ჩვენს ქართულ საზოგადოებაშიც არის საკმაოდ მძლავრად იყენებს ძალიან ბოროტად და სპეკულირებს ამ მომხდარ ტრაგიკულ ფაქტის ირგვლივ. აი ამის თქმა მინდა მე. რისი პროპაგანდისტები ვართ ჩვენ? ჩვენ ვართ იმისი პროპაგანდისტები, ძვირფასო ნინო, რომ ჩვენი ქვეყანა ბოლოს და ბოლოს დაადგეს ნორმალური განვითარების გზას და ბოლოს გაიაზროს კარგად, ვისთან აქვს საქმე, რა ვითარებაში გვიწევს ჩვენ ცხოვრება და დავინახოთ ბოლოს და ბოლოს 25 წლის თავზე მაინც და ცხინვალის მიმართულებით. კიდევ უფრო მეტი წელი გავიდა, რომ ძალიან სერიოზულ კორექტირებას მოითხოვ ჩვენი პოლიტიკა საგარეო განსაკუთრებულად ოკუპირებული ტერიტორიების. აი თქვენ რომ დღეს თქვით რომ აქ ისრაელის მეთოდები უნდა იყოს გამოყენებული. აი რას გულისხმობთ ამ ისრაელის მეთოდებში? ვის წინააღმდეგ უნდა იყოს მაშინ თუ კი თქვენ არ მოგწონთ რა თქმა უნდა ეს მდგომარეობა და პოზიციონირება ამ თვალსაზრისით ქართული სახელმწიფოსი და სხვადასხვა ხელისუფლების რომ უმოქმედობას აქვს ადგილი ხომ რაღაც ასეც გულისხმობთ რა უნდა მოხდეს ისრაელის მოდელი რას გულისხმობს თქვენი ხედვით? ცნობილია საყოველთაოდ რომ ისრაელის სახელმწიფო იმ შემთხვევაში როდესაც აი ასე უსამართლოდ ხდებოდა ან ცხედრის არ გადმოცემა ან კვლელის არ გადმოცემა როგორც ჩვენ გვაქვს ახლა 4-2-ას ფაქტი ხომ თლათ არის აბსოლუტურად მიუღებელი და კატასტროფული ფაქტი მაისის თვეში წელს გახდება 2 წელია რაც მოხდა ეს საზარელი ფაქტი აფხაზეთში საზღვართან ადმინისტრაციულ საზღვართან და არც არაფერი ხდება ეს არის ყველაფერი შეურაცხყოფილი ჩვენი ქვეყნისთვის ცხადია და ეს უსასრულოდ ასე შეუძლებელია გაგრძელდეს იმიტომ რომ ჩვენ ვერ და როგორ უნდა მოვიქცეთ პატრიოტთა ალიანსის ხედვით აქედან გამომდინარე ეხლა ვიგეთ აქედან გამომდინარე ჩვენ აბსოლუტურად საჯაროდ ყოველგვარი რაღაცა ფარული და დახურული სხდომების გარეშე და შეთანხმებების გარეშე ჩვენ სპეციალურ სამსახურებს საჯაროდ დაუფარავად უნდა მივცეთ დავალება იმისა რომ აი ჩამდენი აი ამ ფაქტების ჩამდენი ადამიანები იყვნენ დაპატიმრებულები იქ სადაც იქნებიან ჩამოყვანილები აქ დანარჩენ საქართველოს ტერიტორიაზე და აქ გასამართლებულები. როგორც ამას აკეთებდა ისრაელის სახელმწიფო არგენტინაში ჩადიოდა, ესე იგი და ქართულმა სპეცსამსახურმა რომ ეს გააკეთოს ქალბატონოა და თქვენ ალბათ იტყვით რომ ეს აუცილებლად სპეცსამსახურის ბრალი იქნება ხო იქ რომ ეს პროვოკაციის საფუძვლად იქცეს როდესაც თქვენ ახლა ამ ფაქტზე ამბობთ რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაზე რომ ეს არ არის ბრალეულობა რუსეთის ფედერაციის რომელიც აკონტროლებს ტერიტორიას მთლიანად სივრცეს ოკუპირებულ სივრცეს მაშინ რაღაც იტყვით თუ კი ქართული სპეცსამსახურები ადგილზევე მოინდომებს გაუსწორდნენ ადამიანებს ვინც ასეთ რაღაცეებს ჩადიან თქვენ წარმოგიდგენიათ ეს რა მოხდება და მე თქვენ რას იტყვით ამაზე ძალიან კარგად წარმომედგენია მე ეს ყველაფერი უბრალოდ არ უნდა გავიგოთ ჩვენ ყველაფერი მარტივად ისე მარტივად როგორც ახლა თქვენ წარმოვიდგინეთ ეს იმისათვის რომ ჩვენ როგორც სახელმწიფო ვიმოქმედოთ ასე მკაფიოდ ასე
პრაქტიკულად, ასე საგნობრივად ავიკვანოთ იქ, სადაც არის დამნაშავე ჩვენი ტერიტორია, ის არის de facto ჩვენი ტერიტორია და de iure-ც და ჩვენ განვახორციელოთ ის სამართლიანობა, რაც გვეკუთვნის როგორც სახელმწიფოს. ეს ხომ არ მოხდება ისე უცებ ერთ დღეში. ამისთვის ფონი უნდა შევქმნათ, ამისთვის ჩვენ უნდა რასაკვირველია მივცეთ საშუალება იმ ხარეს და იმ ადამიანებს, სადაც ეს დამნაშავე არის, რომ აბსოლუტურად ნებაყოფლობით და მშვიდობიანად მოხდეს მისი გადმოცემა ჩვენთვის. ანუ თქვენ ამბობთ, საქართველოს სახელმწიფო უნდა გაძლიერდეს. სერიოზული. ასე გამოდის, საქართველოს სახელმწიფო უნდა გაძლიერდეს. როდესაც თქვენ ისრაელის მაგალითს იხმობთ, ხომ არ გახსოვთ შემთხვევით ვინ არის ისრაელის მთავარი პარტნიორი პროცესში? ძალიან კარგად მახსოვს მე ვინ არის პარტნიორი ისრაელის და რა მდგომარეობაში არის საქართველო. ესეც კარგად მახსოვს ნინო მე მშვენივრად და სანამ ეს ყველაფერი მოხდება და ჩვენ მივმართავთ ასეთ მეთოდებს, ჩვენ უნდა შევქმნათ სათანადო ფონი და სათანადო ურთიერთობები. ამიტომ ვამბობ ჩვენ და პირველ რიგში მინდა მივახციოთ იმას, რომ გავიაზროთ ბოლოს და ბოლოს ყველამ, რაც არ უნდა იყოს ეს რთული, რაც არ უნდა იყოს ეს არახალი, შეიძლება მობეზრებული, მაგრამ ნუ ხა აბა ამის გარეშე როგორ ჩვენ უნდა ინტენსიური ურთიერთობები და კონტაქტი დავამყაროთ მოსკოვთან, სოხუმთან და ცხინვალთან. და იმისთვის რომ მან შეგაქმნილიყო ისრაელი ეს მოსკოვთან ურთიერთობით ასეთი რამ რომელ ფანტაზიაში შეიძლება მოიაზრებოდეს რომ ადამ მარშანია ჩავა მოსკოვში ხელს ჩამოართმევს ვინმეს ვიზავის და ეს თუ მოხდება ბევრჯერ მუდმივად ამას შედეგად მოხდება ის რომ მოსკოვი იტყვის რომ კი ბატონო თქვენ გააკეთეთ ახალი ისრაელი ჩვენ გავიწევით გვერდით და თქვენ 82-ას თუ ვინმე ხელს მოკიდებს ამიერიდან ან ტატუნაშვილს ადგილზე გამოასალმებს სიცოცხლეს ჩვენ ხელს არ შეგიშლით რომ თქვენ როგორც ისრაელი ისე მოექცეთ. თქვენ ძალიან აუბრალოებთ ნინო ახლა ყველაფერს რასაც მე გეუბნებით და მე ვაუბრალოებ ბატონო ადამ. თქვენ და ანიველი ლოგიკის მიყოლას მე ვამბობ. თქვენ ძალიან არა ეს თქვენ ძალიან იცით რა პრიმიტივამდე დაყავთ იმას რასაც მე თქვენ გეუბნებით. უბრალოდ მე მითხრეს რომ 15 წუთი მაქვს მე ამ თემაზე საგნობრივი და დიდი საუბარი უნდა მოხდეს არა ასე ტელევიზიით და თქვენთან 15 წუთში, არამედ ამისთვის პარლამენტია საჭირო, მისი ხდომებია საჭირო, მისი კომიტეტებია საჭირო კი, მაგრამ პოლიტიკოს თქვენ არ გამოცდილს 15 წუთი სრულად უნდა მოხდეს საკუთარი პოზიციის და მოსაზრებების გამოსახატად. მე მაინც ვუბრუნდები პირველ თემას. რა გაგცაცინააღმდეგო იმის? კარგი, მე ვაუბრალოთ, მაგრამ მინდა კითხვა თქვენგან ჩემი მაყურებლისთვის. მარტივად ეს კითხვაზე პასუხი მინდა თქვენგან. რატომ ხართ წინააღმდეგი, რომ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაზე პარლამენტმა მიიღოს რეზოლუცია, რომელშიც ეწერება, რომ მომხდარზე კონკრეტულ შემთხვევაში ტატუნაშვილის მკვლელობაზე და მისი გადმოცემის გაჭიანურებაზე ცხედარია პატიმრობაში ქალბატონოადა და ორი მოქალაქის ოკუპირებულ ტერიტორიაზე პატიმრობაში დატოვებაზე არის პასუხისმგებელი ის ფედერაცია, რომელსაც ქვია რუსეთის და რომელიც ადგილზე აკონტროლებს სიტუაციას. რატომ ხართ წინააღმდეგი, რომ აი ამას ხელი მოაწეროთ თქვენ როგორც ერთმა მოქალაქემ და დეპუტატმა? იმიტომ რომ ეს არ არის ობიექტური რეალობა და იმიტომ არა რომ ჩვენ ეს ამას ვერ ხედავთ რამდენად მდგომარეობაში ვართ. ეს არ არის ობიექტური რეალობა და ამიტომ არ გვინდა ჩვენ კიდევ ერთი არაობიექტური და არაფრის მომტანი რეზოლუციები მივიღოთ. რა შემდგომარეობს ობიექტურობა? ამ შემთხვევაში ვინ არის პასუხისმგებელი ქალბატონოა და მომხდარზე? ყველა არის აბსოლუტურად ყველა არის პასუხისმგებელი. კონკრეტულად მომხდარ ფაქტზე რასაკვირველია de facto ოსეთის ყოფილი სამხრეთ ოსეთის ხელისუფლება და ის ადამიანი ვინც უშუალოდ მოგვიკლა არჩილ ტატუნაშვილი, მაგრამ შექმნილ ვითარებაზე და საერთო სიტუაციაზე ჩვენ რატომ არ ვფიქრობთ? ეს ხომ ისევ გაგრძელდება უსაშველოდ, ჩვენ თუ ისევ და ისევ დავაკისრებთ პასუხისმგებლობას მხოლოდ ერთ ქვეყანას, არ შევხედავთ არასოდეს ჩვენ თავს, ჩვენ
ვის დავაკისოთ დამნაშავე სახელმწიფო დამნაშავე რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩემი სამშობლო ცოტა შეიძლება პათეტიურად ჟღერს მაგრამ ერთი ქვეყანაა რუსეთი რომელსაც ოკუპირებული აქვს ქვეყანა და მოქალაქეებს აღენებს უდიდეს ზიანს და ვის დავაბრალოთ აბა ეს ყველაფერი რომელ კიდე 5-10-ს რომელს ჩვენ არასწორ პოლიტიკას დავაბრალოთ ეს ყველაფერი პირველში და ჩვენ არასწორ ქმედებას და მოქმედებას და აქტიურობა დავაბრალოთ ეს პირველ რიგში. თქვენ ისტორია არ გახსოვთ ეთყობა ან ცუდად იცით თუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი. როგორ მოხდა ეს ყველაფერი და უდიდესი დამნაშავე აგვისტოს თვის და დღეების ჩვენ პარლამენტში გვიზის. თქვენ გონიათ ეს ყველაფერი არ მოქმედებს კონფლიქტის თქვენ ისე ვიკვიდიხართ რომ რუსეთს არ დაუწყია კონფლიქტი დაიწყო საქართველომ ესეთი რიტორიკის ნაწილია ბუნებრივია ახლა ეს თქვენი არა მე ამის თქმა არ მინდა მე მინდა თქმა იმისა რომ აგვისტოს თვეში ჩვენ გვყავდა უაღრესად უპასუხისმგებლო და ავანტიურისტული ხელისუფლება და რომელიც დღემდე არ არის დასჯილი იმ ქმედებებზე რა ქმედებებიც ის განახორციელა აგვისტოს დღეებში და არა მხოლოდ აგვისტოს დღეებში. უფრო მეტიც საერთოდ ავტორი და მთავარი მოქმედი ამ ტრაგედიის პარლამენტში გვიზის. აი გვიზის იქ პარლამენტში. აი ეს არ არის ნორმალური. აი ეს არ არის ნორმალური. ქალბატონო ადამ, აი დაწონებული ვარ აი ბოლოში განცხადება. ბოლო კითხვას დავსვავ და თქვენ გექნებათ შესაძლებლობა პასუხის გაცემის. მაინტერესებს, როდესაც საქართველოს ყოფილ ხელისუფლებაზე ასეთ აქცენტს აკეთებთ, რომ პასუხისმგებელი იყო აგვისტოს პერიოდში 2008 წლის. რატომ არ ახდენთ იგივე ტიპის პასუხისმგებლობის განაწილებას მაინც? იგივე ტიპის მაინც რუსეთის ფედერაციაზე და მის ლიდერზე. რატომ გადაგაქვთ აქცენტი სულ ქართულ მხარეზე? იცით რა, მე ყოველთვის ასე ვიყავი. ეს არ არის მხოლოდ ამ საკითხთან დაკავშირებით და ამ ტრაგედიასთან დაკავშირებით. რასაკვირველია, რუსეთის ფედერაციაც დამნაშავეა, მაგრამ იცით რა, დღიდან ჩემი შემოსვლის და ყოფნის პოლიტიკაში და ეს მოხდა ალბათ თქვენ არ გაგიკვირდებათ აფხაზეთის გამო მე მაინტერესებდა ყოველთვის პირველ რიგში რას ვაკეთებთ ჩვენ რას ვაშავებთ ჩვენ და მე უკვე მაინტერესებდა აბა რას აშავებს ის მხარე ვისთანაც მაქვს მე კონფლიქტი მე რა არ გავაკეთე მე რა არ გამომივიდა მე რაში შევცდი ეს ყოველთვის ასე იყო მე მშვიდ ნინო ძვირფასო მე თუ არ ვიცი რუსეთის როლი და მათი კატასტროფული როლი ჩვენს ტრაგედიაში აბა ვინ იცის მაგრამ მე მაინტერესებს თქვენთან განსაკუთრებით ხალბატონოა და თქვენ იმ კუთხიდან ხართ რომელსაც ეს განსაკუთრებით დაატყდა თავს ეს დიდი ტრაგედია ჯერ კიდევ 90-იანებში და განსაკუთრებით გასაოცარია მოულოდნელია თქვენგან ის რომ პასუხისმგებელს ეძებთ სხვაგან საკუთარ სივრცეებში განსაკუთრებით აი ამ მომხდარზეც და იმაზეც რაც მოხდა და ხდებოდა მთელი ამ ხნის განმავლობაში და არა იქ საიდანაც მოდიოდა ეს აგრესია ყოველთვის. არ არის გასაკვირი ნინო, იმიტომ რომ თქვენ არ იცით ალბათ რომ მე ვიყავი უნებლიე მოწმე ყველა იმ ტრაგედიისა, რაც ჩვენ თავს გადაწყვეტა ამ საქართველოს უახლოეს ისტორიაში. ბოლო 30 წელს გულისხმობ მე. რასაკვირველი მომდინარეობს იქედან საფრთხე. ყოველთვის იყო საფრთხე, მაგრამ ჩვენ კიდურესად ჩვენ აქ უკიდურესად უპასუხისმგებლოდ ვიქცეოდით. ამისი მოწმეც ვარ მე. უკიდურესად უპასუხისმგებლობით ვიქცეოდით და ვაგრძელებთ კიდევაც ამას. ის რომ ჩვენ არ გავაჩაღეთ უსერიოზულესი და ინტენსიურესი საუბრები მოსკოვთან, ცხინვალთან და სოხუმთან, აი კიდევ მოგვიტანა ჩვენ აი მორიგი ასეთი უძიმესი და ტრაგიკულესი. მე მინდა თქვენ ეს გაიგოთ, ნინო. მაგრამ ეთყობა მაინც ვერ იგებთ ამას. არაშია საქმე, მე არ ვიცი. ცოტა უნდა ვაღიარო რომ ცოტა გამიჭირდება. ამის გაგება, მაგრამ მე ვალდებული ვარ თქვენს მოგცეთ შესაძლებლობა. მორალური 5 კაციან ფრაქციას მოგცეთ შესაძლებლობა მოსაზრების მაინც სხვათაობის თქვენ მაინც სხვათაობის ადამიანი ხართ და თქვენ ბევრი რამ ეთყობა ჯერ კიდევ უნდა რაღაცები დაინახოთ ან გაიაზროთ. მე დიდი სიამოვნებით თქვენ ამაში დაგეხმარებით. კარგით, ხალბატონოა და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მინდა გითხრათ რომ თქვენ
საკმაოდ ნიჭიერი ჟურნალისტი ბრძანდებით ამის მადლობა. ადამ მარშანია პატრიოტთა ალიანსიდან გსტუმრობდა პოლიტმეტრში ჩვენ დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ რატი ამაღლობელი ლაშა ბაქრაძე ბუღაძე გრიგოლ გეგელია იქნებიან ჩვენთან სტუმრად საუბრის თემა ერთმოწმუნე რუსეთია როგორ მოვიქცე, როგორ ვიპოვო ჩემი შვილი, როგორ მოვიყვანო სახლამდე. ხაულა ყდარის ვილის გადმოცემა. რუსული ჰუმანიზმის ინოვაცია, დატყვევებული ცხედარი. ასეთი არაქრისტიანული, კრეხელური და უბრალოდ არაჰუმანური ქმედება ხორციელდება მათი თანამორწმუნე ადამიანის მიმართ. წარმოუდგენელი სიტუაცია. მერი უნდა დადგეს ერთად და ისა მე ვერაფერი. უნდა ვაჩვენოთ ჩვენი ძალა. ერთმორწმუნე 70 წლის განმავლობაში და დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ 90-იანებში 2008-ში დღეს ოკუპაციის ძალა და მოქალაქეების მიხსიერება. ჩვეული მეთოდი არის, როგორც ამდენი წლის განმავლობაში იქცეოდა. ტერორი, ადამიანების ხოცვა-ჟრუტა და ასე შემდეგ. არ მოწონს ზოგადად რუსეთის პოლიტიკა ქართველების მიმართ და კიდევ უფრო არ მოწონს იმ ქართველების აზრი, რომელიც ფიქრობდნენ, რომ მაინც რუსეთთან უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ სხვა გზა არ გვაქვს და რეალურად გვაქვს სხვა გზა. ერთმორწმუნე რუსეთი პოლიტმეტრში დღეს. ჩვენ დავბრუნდით ეთერში გია ბუღაძე მხატვარი რატი ამაღლობელი პოეტი ჩვენთან სტუდიაში მალე შემოგვერთებიან კიდევ სტუმრები სამშვიდობო ბატონო მადლობა რომ მობრძანდით ჩემთან დიდი ხანია სხვა ეთერებშიც არ მინახი ხართ ჩემთანაც არ მობრძანებულ ხართ ასე რომ მადლიერი ვარ ძალიან როდესაც ახლა თქვენ პოზიციას მოვისმენ ბატონო გია ყველანი შევიკრიბეთ დღეს ტატუნაშვილის თემაზე თითქოს ყველაფერი ნათქვამია მაგრამ როგორც კი მსგავსი თემები ცოცხლდება ხოლმე იმ წუთში ახლიდან ცოცხლდება პოზიციები რომელიც ისრებს სხვაგან გადაიტანს ხოლმე და მოაქცევს ისევ პროპაგანდისტულ რეჟიმში საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა მოხდა თქვენი აზრით? საღამოშიდობისა მოგესალმებით მიხარია რომ მუშაობთ და ფუნქციონირებთ ეს მნიშვნელოვანია და ჩათვალეთ რომ ჩემი წაკრობა გარკვეულწილად თქვენ დამეხარდა ჭერის ნიშანი. დიდი მადლობა. კაი აზრით ამ ფორმით. ახლა მინდა გითხრათ რომ ჯერ ერთი და ძალიან დიდი გულის ტკივილი გამოთქვა და გამოუხატო ოჯახს, იმიტომ რომ საშინელებაა. მეორე კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ფაქტიურად იმ ქვეყანაში, რომელსაც გულისხმობს, რომლის თავარ მოედანს, ქვია წითელი მოედანი, სადაც გვამი ასვენია, манипулირება, აი ფაქტიურად შავი მაგით манипулირება მიცვალებულ სხეულზე არ მიკვირს. ეს არის აი კოშმარული აქტი, პირდაპირ შეგვიძლია თქვა, იმიტომ რომ რეალურად წამოდგეთ ისინი ფაქტობრივად იყენებენ ადამიანის მიცვალებულ სხეულს, როგორც პოლიტიკური манипуляციისა და ზემოქმედების ფსიქოლოგიური შანტაჟის საშუალებად. ნუ ასეთი უბედურება მე მგონი პრინციპში ხოთ ესა ბაბილონეთის პერიოდის შავმაგიურ რიტუალებში წამიკითხავს თავის დროს. ცოტა სხვა თემაზე გადავით, მე ჩვენ მხატვრები და პოეტები ფაქტობრივად შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ ალბათ. რეალურად ეს კიდევ ერთი ნიშანია იმის, რომ ამ ქვეყანასთან სერიოზული, აი ესეთი პოლიტიკური დასავლური ტიპის დიპლომატიური ურთიერთობა შეუძლებელია. ნუ ფაქტობრივად სამდენად ბნელ სამყაროსთან გვაქვს საქმე და ეს მართლაც მასია. ამ შემთხვევაში ცოცხლდება, კარგად თქვით, რომ მართლაც ცოცხლდება ხოლმე რაღაცა ის ნარატივი, რომ თურმე ჩვენი ბრალია ყველაფერი და ისე ჩვენ ჩავიდინეთ ყველაფერი და თუ მოიწყო ჩვენ დაგვიწია ომი და ყველაფერი ჩვენ გავიფუჭებია და რუსეთი არაფერი შუაში. აი თვალთია მაგალითად ერთმორწმუნე ქვეყანა მოდის. და გეუბნება რომ აი მოგიკლავ კაცს და მოგიკლავ სრულიად გავუგებარ სიტუაციაში და შემდგომ დავიწყებ ამ სხეულით манипуляციას, სხეულით ვითამაშებ, თან ორს დავიტოვებ თან კიდევ მომავლის შეწირილი შესაძლებელი რიტუალისათვის. ფაქტობრივად მე ასე ვქამ, მე კი არ მინდა ძალიან ისეთ ცუდი წინასწარმეტყველებას გამომივიდეს, კი არ გამომივიდა, მაინც გონია რომ ისტორია მძელად ხარ დატოვებული, აი ხა თუ ეს არა და მაშინ კიდე ამასაც მოიკლავთ, იმასაც მოიკლავთ. რეალურად ეს არის ძალიან კარგად გათვლი, სადღაც მოფიქრებული, სადღაც კრემლის ან ლუბენკის სადღაც გარკვეულ აი ცენტრებში გააზრებული გარკვეული პოზიცია მგონია, სადაც ისინი მუშაობენ გეგმაზომიერად. ეს არის საყოველთაო ისტერიის და დაშინების პოლიტიკა, რომელიცაც საოცრად ფლობდა თავის დროზე ფელიქს ედმუნდოვიჩ ძერჟინსკი, მანამდე კიდევ სხვა შორის იყენებდნენ სხვა
სხვა დიდი მაგათი ასე პოლიტიკური სფეროს მეცნიერები თუ შეიძლება ასე ითქვას, წყალებში მოვფამს რა თქმა უნდა და აი ამის მიმდევრები არიან. მე თუმცა ხა შეხედეთ პუტინის მოქმედებები როგორია, ხო? ყველაზე აწყობილი სტრატეგია, აი თუნდაც მე რო წარმოადგინა თავისი ის იარაღი, თუნდაც აი ხა მე მხატვარი ვარ და თვალის ვაზრობ. აი რა გრაფიკა წარმოადგინა, თვალთი ჩადრო ის ხო ბლეფი. იმ გრაფიკაში ჩადა ის იარაღი, რომელიც თუ რო გაისურვის და პირდაპირ ყველანაირ გაივლის ყველანაირ ამერიკულ იმას თავდაცვის ბარიერებს. გრაფიკაშიც კი ჩანდა რომ იყო ბლეფი. იმიტომ რომ ვიცი რომ ეს ასე არ კეთებს კი არა მეხსიერების ამოკითხვის ამკითხავი იარაღზე გაქვთ საუბარი ბოლო პერიოდის გავრცელებული ეს წარმოუდგენელი რაღაცა ის რუსეთმა შექმნა იარაღი ჩვენ აუდიტორიას ვუთხრათ რომ მათ შეუძლიათ ფიქრების საკითხი ხო აი ხო კიდევ ერთი ნიშანი რომ გვაქვს საქმე მანიპულაციის სხვა ფორმაზე და ვქით ამას როგორც ჰიბრიდული ომი თუ რას გნებავთ მაგრამ ყველა ასპექტი ჩართულია და მუშაობს და ეხლა ამ შემთხვევაში ჩვენს მიმართ იყენებენ პირდაპირ შემიძლია თქვა შუა საუკუნეებს ადრეული შუა საუკუნეებს შამაგიურ ელემენტს თუ მომენტს რომელსაც ახლა თქვია მანიპულაციები მეცვალებულის ხელზე თან წარმოედგინეთ ახლა ამ ადამიანს ეს ახალგაზრდა ჯამთელი ადამიანი გახდათ რა ფიზიკურად ძალიან ძლიერი ამდენადაც მე ვიცი ყველა ფოტოზე ჩანს ეს უჯამთელი ადამიანი არის გულის უკმარისობა რა ფიზიკური შეუძლებლობა რეალურად ფაქტიურად ადამიანი გაანადგურეს და ახლა ხდება სწორედ აი მისი როგორ თქვა პირდაპირ გაგებით გამოყენება პოლიტიკური შანტაჟისათვის პირდაპირ ვამბობ აი ნუ თუ ახლა კიდევ ერთხელ არ დავწუნებენ ესენი არ არიან მართლმადიდებლები პირდაპირ გაგებით როგორც ჩვენ გონია რომ წარმოიდგინოთ ზოგს ჩვენ უკვე დიდი ხანი ილუზიები რუსეთთან დაკავშირებით და ერთმომწვევებასთან დაკავშირებით დიდი ხანია ჩვენ არა გვაქვს მაგრამ ვისაც დავფიქრეთ რა რასთან გვაქვს საქმე ეს არის მართლაც ის ქვეყანა რომელსაც შეიძლება რამე მედიკონს ოდესმე მოლაპარაკება შეიძლება წარმო ან ოდესმე ისინი წამოვლენ კონსტრუქტიულ ურთიერთობაზე ოდესმე გაღიარებენ რომ შენ ქვეყანა ხარ რომელსაც უნდა გქონდეს დამოუკიდებელი ფორმა სახე და ასე შემდეგ რა თქმა უნდა არასდროს რუსეთთან შეუძლებელია მოლაპარაკება დაწყებული თუნდაც გიორგის ტრაქტატიდან და თუნდაც პირველი რუსიდან ხო იური ფლისულზე და მე უკვე თამარის პირველ ქმარზე ვლაპარაკობ, გაიხსენეთ რა უბედურება მოიტანა ემ და რეებს აკეთებდა ხო. მამაკაცობაც კი არ ქონდა. ცხოველებს დაძებდა ის უბედური და ბევრს სვავდა. და ბოლოს უკვე არეულებასაც კი შეუწყო ხოლმე საქართველოში. ეს ხომ უნდა ვიცოდეთ ეს არ არის ხსნა. საქართველოს ხსნა ჩtildeოეთში არ არის. როგორც იტყოდა ერთი საქართველოს ერთი მართველი თავის დროზე ჩtildeოეთიდან არ ამოდის მზე. ეს რა ამოდის მზე, მაგრამ ჩვენ არასდროს არ ამასულა საქართველოში და არც არსად. აი დაშნების პოლიტიკაზე ბრძანებდა ბატონგია. რატი მუშაობს ჩვენ ქვეყანაში, მოდი ჩვენი თავი გვადარდებს ხო პირველ რიგში აი ამ დიდ გლობალურ სამყაროში. აი ეს პოლიტიკა, ეს მითები რამდენად მუშაობს ჩვენზე? მე რასაც უყურებ, არ ვიცი, არ მინდა ზედმეტი ოპტიმიზმით დავიმშვიდო თავი, მაგრამ აი სატელიტი ორგანიზაციები, ინდივიდუალობები, პარტიები, რომლებიც, ასე ვთქვათ, ამას ავრცელებენ, ან რომელთანაც თანამშრომლობს თავად რუსეთი, კრემლი, არ ტოვებს იმის ილუზიას, რომ საქართველოს შეიძლება ამან იმუშაოს და რაიმენაირად სერიოზული ასე ვთქვათ, რუსეთისადმი რაიმე ტიპის სიმპათია, ან თუნდაც დაშინება გამოიწვიოს. არ მგონია, არ მინდა ისევ და ისევ ვიყო, ასე ვთქვათ, ოპტიმისტი, არაადეკვატურად ოპტიმისტური. გავაგრძელებ გიას აზრსრულებით დავეთანხმები, რომ რუსეთი ამ თვალს არის ახალს არაფერს არ აკეთებს, რაც არ აკეთებდა საქართველოსთან მიმართებაში, ხო? ესე იგი, აქ სხეულიც კი არ არის შენი. როდესაც საქმე გაქვს რუსეთთან, უფლება არა გაქვს საკუთარ სხეულზე. გალაქტიონი წერდა წერილებს, ხომ, რომ მომეცით პალტო, იმიტომ რომ ვიყინები, მომეცით ფეხსაცმელი არ ქონდა. სახელმწიფოს ქონდა ადამიანის ინდივიდუალობის ფეხსაცმელი. ფეხსაცმელი უნდა მოეცა სახელმწიფოს შენთვის. დღესაც ასე გრძელდება, ნუ მას აქვს უფლება, ავტორიტარული, ასე ვთქვათ, უფლება, ადამიანის უფლება, არათუ ფიქრზე, აზრზე, განვითარებაზე და არამედ საკუთარ სხეულზე, ტანსაცმელზე. და ეს გამოიხატება ყველაფერში. რუსეთი ამ თვალსაზრისით არ შეცვლილა. ხომ გულაგების სწორედ ამის მაგალითი იყო რომ თქვენი სხეულები მილიონობით სხეული ჩემია ამ სხეულით შევქმნი მე იმას რასაც შევქმნი ატომურ ბომბს მეურნეობას გავიყვანბავებს ანუ ინდივიდუალობა ადამიანი არაფერი არსებობს როგორ შეიძლება ერთმორწმუნეობაზე და მართლმადიდებლობაზე ისაუბრო როდესაც ადამიანი არა ადამიანის გაგება ადამიანის ცნება ამ ჭრდილ სტეპში პოლიტიკურ სტეპს გულის ბუნებრივია და მენტალურ სტეპს არსებობს ინდივიდუალობა არსებობს ჩვენ ასეთი ინდივიდუალური ერი, ასეთი ხასიათით გამორჩეული კულტურა შეუძლებელია
დავშინდეთ ამით და შეუძლებელია რაღაცნაირად დავემორჩილოთ. ამას მიუხედავად იმისა, რომ ეს სატელიტები გვეუბნებიან, რომ იმასაც კი ვერ იძახიან, რომ რუსეთი კარგია, გვეუბნებიან, რომ ჩვენ არ ვიცით, ვისთან გვაქვს საქმე, ან გვაშინებენ, ესე დაშინების პოლიტიკა, რომელიც არ ამგონია გავიდეს დღეს ამ ეტაპში. რაც შეეხება პოზიციას საზოგადოების, რამდენად გრძნობთ თქვენ, რომ აი ეგ მაგ პოზიციების მიმართ რაც ახლა თქვენ ამბობდით, ხომ, რაც აქვთ ადამიანებს, ვინც ან ფინანსდება, ან ნაკლებ სავარაუდო, მაგრამ გულწრფელად რჯერა, თქვათ, რუსეთის როლის ამ ქვეყნის განვითარებაში, რომ ამ ადამიანების მიმართ არის ჯეროვანი პროტესტი. აი გრძნობთ თქვენ, აი ამ თვალსაზრისით რა მდგომარეობაშია ქვეყანა? არა, ჩვენს კულტურაში არ არის ასეთი ცალსახა დამოკიდებულებები პოლიტიკური არჩევანების და პოლიტიკური სიმპათიების მიმართ ზოგადად, მაინც ძალიან ჩაკეტილი და ძალიან პატარა ქვეყანა ვართ, ყველას იცნობს და ამიტომ ესეთი მძაფრი დამოკიდებულებები ამის მიმართ არ არსებობს. თუმცა ერთ უთნაურ რამეს გეტყვით, შეიძლება ამის გამო გავიკითხო, მაგრამ ეს ჩემი პირადი დაკვირვებაა და შთაბეჭდილება, რომ ადამიანი, ვინც დოულადს ქმნის, ოჯახს არჩენს, ინტელექტუალურად, ფიზიკური შრომით იქნება, ანუ რაიმე ტიპის პასუხისგებლობა აქვს აღებული და შრომობს, ეს პასუხისგებლობა მას უფლებას არ მიცემს დიდ დროში საქართველოს დაუკავშიროს რუსეთს და სიმპათიზირებდეს რუსეთს. მე არ მგონია ამ ქვეყნის შრომელი მოქალაქეები, დოულათის შემქმნელი მოქალაქეები და ეს არაერთმა კვლევამ, არაერთმა, ასე ვთქვათ, აზრის გამო, ამ ქვეყანაში აზრის გამოხატვის საშუალებამ დაადასტურა, რომ ამ ქვეყანაში შემოქმედი ადამიანები, შრომელი ადამიანები, დოულათის შემქმნელი, ინტელექტუალურად, მატერიალურად დოულათის შემქმნელი ადამიანები ცალსახად და ეს ჩემთვის თავარი ოპტიმიზმის მიზეზი ეს არის ცალსახად საქართველოს თავისუფლების დამოუკიდებლობის მისი განვითარების, რაც გულისხმობს დასავლეთთან მისი ინტეგრაციას გულისხმობს. აი ეს მაძლევს მე იმედს, რომ ესეთი ტიპის დაშინება, ესეთი ტიპის საზიზღარი, ასე ვთქვათ, ხდომილებები, რომელიც ხდება, ამას არ მოყვება ის შედეგი, რაც კრემლშია დაგეგმილი. მე დაუმატებდი ეთახმები ერთ კიდევ რაღაცა ახშეთ მიწევს ხოლმე ტაქსის მგზავრობა და ანუ ძირითადად რადიოში რუსულ მუსიკას უკრავენ ხოლმე რა ესტრადას ხა მე კი არ მოგსაწირავდი რუსული კულტურის თავისთავად განსაკუთრებით კლასიკური მუსიკის არანაირად ხა ჩაიკოვსკის მიყვარს და შოსტაკოვიჩიც და რა სკრიაბინის არ შეიძლება არ მიყვარდეს თუმცა მართლა ძალიან კარგი კომპოზიტორები არიან მაგრამ ხა რუსული ესტრადა ჩემთვის განადგურება და რატომ ხა გეტყვით რა დააკვირდით რუსული იმპერიის სტრუქტურას როგორია სწორედ იმიტომ ცოტა რაღაც პრობლემები იმიტომ ასე ილოთ ვებიშორებთ ხა წარმოგიდგენთ დამლაგებელი ინდოეთში ინგლისელი ბრიტანელი ხო წარმოგიდგენიათ ან დარაჯი ინგლისელი ინდოეთში ან პაკისტანში ასე ხო წარმოგიდგენიათ და რუსი დამლაგებელი თბილისში საქართველოში ხო გინახავთ ან დარაჯით გინახავთ ხო ამადგეთ ორ მაგიცნეხის ქვეშ ვიყავით ყოველთვის კოლონიზატორი გრძნობს თავს სრულფასოვან დამპყრობლად ამ ქვეყანაში რა თქმა უნდა არა მარტო ზემოდან რა თქმა უნდა არა და კიდევ ერთ დავუმატე არა იგი ორივე წნეხით მუშაობს ზემოდან როგორც მოდის ზემოდან იდეოლოგიიდან ფინანსებით ზეწოლ ასევე ქვემოდან შემოდის ქვემოდანაც ფაქტობრივად გამსჭვალა ხდებოდა ჩვენი სხეულის ეროვნული სხეულის თავიდან ბოლომდე და ეს იმდენად გაჯდა თავიდან ხო თავიდან ფეხებამდე ბოლომდე თლილი არსებით აი თუ ამას სტრუქტურულად წარმოიდგენთ საკმაოდ შემზარავია შხამი არის ბოლომდე შემოყვანილი და ხა მუსიკა იმიტომ თქვი რომ რატომღაც ეს მოწონთ ფიქრობ ხოლმე რატომ და მე მივხვდი კაცო ეს ხო გამჯდარი ეს ხო შიგნიდან შემოვიდა წამე სახში ყავდა აულაგებდა ოთახს ან რაღაცა დარაჯად იყო ლოთი კაცი ვიღაცა ან რაღაც ხუბრო წარმოუდგენელს ხო იგივე თქვა რომის მოქალაქე სამე რომელიღაცა რა ვიცი თუნდაც რომელიმე რა ვიცი ფინიკის რომელიღაც მაშინ ფინიკი აღარ რომელიღაცა თქო ქალაქში იყოს სადღაც ვიღაცა უდგეს მონად მოქალაქეა რომ ზოგიერთი მონა იყოს ხო აი ესეთი აქ ხდებოდა მასე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თუ ამ სტრუქტურას თუ შევხედავთ როგორი ტიპის იმპერიაა ეს არის ყველაზე საშიში ფორმა რომელიც ფესვიანად და ჯიშიანად და ძარღვად ეუფლება როგორც მეტასტაზები და საქართველოს მოქალაქეებს შესაბამისად უჭირთ აქედან თქმა უნდა აი ჩვენ ნახეთ ნამდვილად აი რაც რატი თქვა რომ აქ პატარა კომუნაა ყველას იცნობს რთულია ვინმეზე რამე თქვა ჩვენ ნახეთ ავტორიტეტული რეჟისორების მიმართვა ბოლო პერიოდში ხელმოწერებით ჩვენ ყოფილვართ ამ რეჟისორების სპექტაკლებზე თავის დროზე იმ პერიოდში ამოგვიცნია სიმბოლოები ვთქვათ ჩვენი ეროვნული ღირსება გაასმაგებულა მათი სპექტაკლის ფინალში ტაშის ყრის დროს აი ახლა რა ხდება და რასთან შეიძლება გქონდეს საქმე თქვენი მე მხოლოდ იუმორით უყურებ მაგ ფაქტს ახლა გავითამაშებ პატარა რაღაცას
რა თქმა უნდა, ჯაველინები არ უნდა მოწონდეს საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად ჯაველინები შემოდა და ჯაველინისთვის მიუღებელი იქნება საქართველოში, მაგრამ ფაქტია, რომ ამ შემთხვევაში თუნდაც ეხლა როდესაც ვლაპარაკობთ ცნობილ რეჟისორზე და ცნობილ მხატვარზე, რომელსაც რა თქმა უნდა გადათქვა, რომ არ ყოფილა თურმე ხელის მომწერი, ნუ ალბათ დაუჯეროთ, რომ მართლაც ეს ყოფილა. ფიქრობ რომ ეს არის უბრალოდ მაშინ კომფორტულად გზნობდა თავს წარმოიდგინე მაშინ პროტესტის ფორმა უფლება ქონდა თვითონ დიდი იმპერიიდან პროტესტი გამოეთქვა ნიჭიერად გამოეთქვა პროტესტი ფარულად და ჩვენ გვიხაროთ აუ ფარულად მან გამოეთქვა პროტესტი ხედავ გულისხმობს მახსოვს წითელი ცხენები წვალე ბალახზე თუ პირიქით წვალე ცხენები წითელ ბალახზე ლურჯი ცხენები დიახ უკაცრავად რა გიხდება ეხლა ხო იქ როგორ იყო 3 ლენინი ყავდა გამოყვანილი ხო ძალიან ეფექტური სულები იყო მაგრამ აი კარგად შეერთა პროტესტი. მე კარგად ვიცი როგორ ხდებოდა იგივე მხატვრობის სფეროში, ფარულთქმის ეშმაკობები ძალიან კარგად გამოდის და ნახე როგორ თქვა, ათქმების ძეგლებით საქართველოს პირველ ადგილზე იყო. პირველი და პირველი ძეგლები კეთდებოდა. არა, პირველი საერთოდ მისი სოფლიშივე სხვა შორის ძეგლი ბიუსტი დაიდგა აქ ჩვენთან თავისუფლების მოედანზე სხვა შორის ძე ბიუსტი. მხოლოდ თაბაშირში იყო და გვალე გაფუჭდა. ასე რომ ჩვენ გავაკეთე და ყველაზე საოცარი ლენინის ძეგლი კანიგებას იყო ასეთ ალექსანდრ შადრ იდგა იქ სადაც ახლა კასკადი არის ზაჰესის იქ ეხაც არის პედესტალი შემორჩენილი ჯვრის ფონდით ჩაძვარი და იქ იყო საოცარი ძეგლი ამ შადრეს ეს რუსი მოქანდაკეა ხო ლენინი წამოგიდიათ ყოველთვის ხელ მიმართული ზებით ხო ხო ასე ქვევით ხელი ქონდა და ჩემთვის ძალიან სიმბოლური რა თქმა უნდა ეს კასკადის კენი შევნახე ხო ხო აი იყო კომუნიზმი ეს იყო ელექტრიფიკაცია მთელი ხო და საბჭოთა მმართველობა საბჭოებისა ხო და ასე რეალურად ეს პირდაპირ ამ გაგებით ეს ფარულთქმა ძალიან სერიოზული დიახ, მოდით გრიგოლ გეგელიას ვუხმოთ ისტორიკოს სამშვიდობისა გრიგოლ, მადლობა რომ მოგზავნით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ ახლა აქ ვჯელობ, თუმცა მინდა რომ ტატუნაშვილის თემას დაუბრუნდეთ ქვეყანამ, რომელიც მიცვალებულის სხეულით ვაჭრობს და რომლის წინააღმდეგ რეზოლუციაზე პარლამენტში ტექსტის შეჯერება ვერ ხერხდება. აი რა რისი ნიშანია ეს თქვენთვის? მოგესალმებით საღამოშვიდობის პერიოდში სამძივას გამოვთქვა მეც დაგვიანებით რადგან პირველად საუბრობ ამ თემაზე პარლამენტში რა თქმა უნდა იყოს ამაზე თანხმობა და სანამ არ არის და თუ კი ვერ იქნება ეს ნიშანია იმისა რომ სამწუხაროდ ჩვენ საქართველოში დღემდე არ გვაქვს ზეპარტიული პოლიტიკა და ზეპარტიული პოლიტიკა ანუ ისეთ რაღაც პარტიულ პოლიტიკურ დავაზე უფრო მეტი უნდა იყოს მთელი რიგი მიმართულებებით ხო არა მარტო ეროვნული უსაფრთხოების მიმართულებით არამედ უნდა იყოს განათლების კონცეფციაზე ანუ რაღაცებზე ხო რაც ეხება ამ ქვეყნის თითოეული მოქალაქის ცხოვრებას, მომავალს და თაობების მომავალს, ხო ჩვენ განათლება, ჯანდაცვა და რა თქმა უნდა უსაფრთხოება, პირდაპირ ექსისტენციური გაგებით უსაფრთხოება, ესენი არ უნდა იყოს პარტიულ პოლიტიკური დავის საგანი, იმიტომ რომ როგორც კი რამე ცუდი ხდება, ჯვარიგზარია, მაგრამ რამე რომ მოხდეს და ჩვენ ომში ყოფილი ქვეყანა ვართ, ყველა ჩვენ გასწრაფად გვეხება, ხო? აქ ნაციონალი და ოცნება და პატრიოტთა ალიანსი და სოციალ-დემოკრატები და ასე შემდეგ ეს არ გამოირჩევა ცხადი ხო ყველა ქართველს საქართველოს ყველა მოქალაქეს თანაბრად გვეხება ამიტომ კონსოლიდირებული მიდგომა არის ძალიან ბევრი მიმართულებით საჭირო ჩვენ სხვადასხვა აქაც აღნიშნავს რასაც ბევრგან ვამბობ წელს ჩვენ გქონდა 1918-20 წლებში წარმოედგინეთ ამის ეთიკა სწორი ეთიკა როდესაც განსხვავებული ხალხი იდეოლოგიურად განსხვავებული ხალხი თანამშრომლობდა ერთმანეთთან შექმნეს მრავალპარტიული დემოკრატია შექმნეს ინსტიტუტები და ასე შემდეგ მთელი რიგი მიმართულებებით მათ ჰქონდათ კონსენსუსი რატომ იმიტომ რომ მათ უყვარდათ საქართველო და ესმოდათ რა ჭირდებოდა ქვეყანას იქ და მაშინ და თუ ჩვენ ეს არ შეგვიძლია 2018 წელს მაშინ საერთოდ რატო ვედავებით მაშინ ამ რუსეთს თავის ბარბაროსულ ქცევაზე ხო მაშინ ჩვენ უნდა დავიმსახუროთ სახელმწიფოდ ყოფნა აი ეს უნდა გვახსოვდეს რომ ყოველ დღე ჩვენ ყველაფრით უნდა ვიმსახურებდეთ ვიყოთ სახელმწიფო და ვიყოთ კარგი სახელმწიფო ხო ჩვენ უნდა დავუმტკიცოთ ყველას რომ აბსოლუტურად შეგვიძლია ყველაფრის გაკეთება და თუ ახლა ელემენტარულზე ვერ ვთანხმდებით პარლამენტში და ამაზე უნდა გქონდეს რაღაც უსაგნო დავები მაშინ არ ვიცი აი გრიგოლ ახლა ჩვენ გვაქვს უმწეო მდგომარეობა როდესაც რეალურად ვერაფერს აკეთებ ხომ აი ამ შემთხვევაში თქვენი აზრით ქვეყანამ როგორ უნდა შეინარჩუნოს ღირსების გრძნობა ძალიან რთულია იმიტომ რომ აი იგივე როდესაც ვლაპარაკობთ ხო ვთქვათ ნატოში ინტეგრაციაზე და ასე შემდეგ ძალიან რთული არის რომ ბევრ ადამიანს გააგებინო თუ რა სიკეთეზეა საუბარი რატომ იმიტომ რომ ისინი ძალიან მარტივად ყველა არა ცხადია მაგრამ ბევრი კვლავ ჩვენ ქვეყანაში ძალიან მარტივად გეუბნებიან სად არის ნატო სად არის ევროპული კავშირი და ასე შემდეგ რაც გასაგების არასწორი
სენტიმენტია, აქვე ვიტყვი, მაგრამ გასაგები არის. შეიძლება თქვა რაღაც მესმოდეს, არასწორი იყოს, მაგრამ მესმოდეს, რატომ არის? იმიტომ არის, რომ კონკრეტულ სიკეთეთ ვერ გზობს ადამიანები, ბევრი ადამიანები, იგივე ევროპისგან სწრაფვას, იგივე თქვა ნატოს მომავალ სარგებელს, როდესაც გავწევრიანდებით, ხო? აქ მოთმინებაზეც არის, რა თქმა უნდა, ეხლა ვიცი ძალიან ცარიელად შეიძლება ჟღერდეს, მაგრამ რეალურად არის მოთმინებაზე. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ წამიერი არაფერი არ არის და უნდა გვახსოვდეს ისიც, რომ აი ეს ბრძოლა, რაშიც ახლა ვართ და ეს ჩვენ დღევანდელი განხილვა არის ამ ბრძოლის ნაწილი, ეს ბრძოლა არის საუკუნეების განმავლობაში წარმოებული ბრძოლა ამ ქვეყნის მიწაზე და თუ კი ჩვენ შევძლებთ, რომ საქართველოს გავიტანოთ ფონს, გავიყვანოთ ფონს და რაღაც უსაფრთხო სივრცეში შევიყვანოთ, ეს იქნება ისტორიული მოვლენა ყველაზე პირდაპირ გაგებით სიტყვის მნიშვნელობის, რადგან საქართველოს პირველად თავისი არსებობის ამხელა ისტორიაში პირველად ექნება უსაფრთხოების და დაცულობის გარანტიები. ეს იქნება ნამდვილად ესეთ რაღაც მიწისძვრა იქნება ჩვენს ისტორიაში. ამიტომ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ აი ამ ხელამისიას ვართ შეჭიდებული, ჩვენ არ ვართ შეჭიდებული, ვთქვათ, რაღაც მარტივ რაღაცა მსხლის და ვაშლის, ესე იგი, სავაჭრო კავშირში შესვლას. ჩვენ ვართ შეჭიდებული საქართველოს ისტორიის რელსების გარდაქმნას. აი ამ ხელამისიას ვართ შეჭიდებული. რა თქმა უნდა, ეს არის რთული მისია, რა თქმა უნდა, ეს საჭიროებს ძალიან ბევრ სწორ შრომას და მოთმინებასაც, მაგრამ რას ვიზამთ, ეს არის ჩვენი ხედრი, შევხედოთ იგივე, ვთქვათ, ებრაელ ერს და მათ ხედრს და რას მიაღწია საბოლოოდ თავისი მონდომებით, თავისი შრომით და არ მოусმინოთ სტურუას, დოლიძეს და მსგავს სრულიად სამარცხვინო ინტელექტუალებს, რომელთაც სტრუპენდალ აი აბსოლუტურად მითებით სავსე წერილი გაავრცელეს ეხლა ხარ, ეს იყო შემზარავი. ეს არის უბრალოდ აი შემრცხვა, რომ ქართველი ხალხი შეიძლება ესეთი სულელი ეგონოს ვიღაცას, რომ აი ამ ტიპის ტყუილებს ერდეს. მაგალითად ერთ ვიტყვით თქვენ ნებართვით, რომ თურმე ჩვენ კონფლიქტები იმიტომ გქონია საქართველოში, რომ ნატოსკენ გვაქვს სწრაფვა განცხადებული. ესე იგი, ესეთი კონფლიქტი 1992 წელს იწყება, როგორც ყველას მოიხსენება და საქართველოს ოფიციალურად 2002 წელს აცხადებს თავის სურვილს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრებისა და ესე იგი ამ ადამიანების პრინციპს, ამათ ლოგიკას თუ დაუჯერებთ, რომელიც აბსოლუტურად შორს არის ისტორიული სინამდვილისგან, გამოდის, რომ ვახტანგ მე-6-ის დროს, თქვა ერეკლე მე-2-ის დროს და 1801 წლიდან მოყოლებული რაც კი რამ ჭირი და უბედურება მოვიდა ჩვენს თავს ჩრდილოეთიდან, ეს ყველაფერი ყოფილა ნატოს გამო, რომელიც იქნება მე-20 საუკუნის ზუსტად შუაში, ხო? ამიტომ აი ესეთი რაღაცები გაუგებარი არის აბსოლუტურად. რატომ შეიძლება ეს ხდებოდეს? აი რა მორალური მიზნით, რის გამო? ახლა დავიჯერო რობერტ სტურუა კრემლის მიერ ფინანსდება, ხა ესე თქვა? თუ უბრალოდ მავნებლობა არის? აი არ ვიცი, მე ამას პირდაპირ კითხავთ სულ, ამიტომ რომ შემზარა ესეთი კალიბრის რეჟისორის მიერ, რომელიც სოფლიო კალიბრის რეჟისორად მიიჩნევა, აი ამ ტიპის სამარცხვინო სიცრუეზე მისი ხელმოწერის ნახვა მართლა გამაოწა. აი მე ღია კითხავთ, არ ვაბრალებ არაფერს, შეიძლება თვითონაც ნახოს და მაინტერესებს ძალიან როგორ შეიძლება რომ თავის ხალხს უკეთებდეს ამას, რომ აი ამ ტექსტზე, რომელიც ტყუილებით არის, ელემენტარული ტყუილებით არის სავსე, ყველა შეუძლია გადაამოწმოს, რომ აი ამ ტყუილებზე აწერდეს ხელს ამ კალიბრის ინტელექტი და რეჟისორი, ხო? სანამ ეს რაღაცები გრძელდება, ორმაგი ბრძოლა გვმართებს, იმიტომ ჩვენ ვართ ინფორმაციულ ომშიც, ჩვენ და სამწუხაროდ, რაც შეიძლება კიდევ უფრო საშიში ომი იყოს, იმიტომ რომ აი ეს ინფორმაციული ომი აქ მიმდინარეობს, ხო? ყველას ჯიბეში გვიდევს ეს აპარატი, აქ ტელევიზორში და სხვა საჯარო სივრცეებში მიმდინარეობს. ეს შეიძლება ბევრად უფრო საშიშიც კი იყოს, გრძელი ვადით, ვიდრე ცხელი ომი, რომელიც რა თქმა უნდა ასე საშიშია და რომელსაც მის ერთ-ერთ ფორმას შეეწირა ჩვენი თანამოქალაქე ახლახან, სრულიად არაფრის გამო. გრიგოლ, დაგიბრუნდებით, ლაშა ბაქრაძეც მინდა ისტორიკოს ჩავრთოთ ჩვენს დისკუსიაში. ლაშა, საღამოშვიდობისა, მადლობა რომ მოხვედით. აი ძალიან ისეთი ტრივიალური თემით მინდა ახლა რაც თქვა გრიგოლმა გადმოვიდე და ერთი კონკრეტული ამბავი თქვა რომ 28 მარტს მოსკოვში საიუბილეო კონცერტს გამართავს ნანი ბრეგვაძე, კონცერტზე იმღერებენ ნინო ქათამაძე, თამარ გვერწითელი, ეკა მამალაძე, ვალერი მელაძე და მუსიკალურ თანხლებას გაუწევს დიდი სიმფონიური ორკესტრი ნიკოლოზ რაჭველის ხელმძღვანელობით. აი ფაქტები რომელიც ხდება და აი ამ ჩამონათვალშიც უფრო მრავალფეროვნებაა, ხო? ადამიანები უფრო მეტნი მიდიან გადაწყვეტილებამდე, რატომაც არა შეიძლება წასვლა იქ საკუთარი თქვათ მიღწევების ჩვენება, სხვა შორის კიდევ სხვა სივრცეა, მაგრამ აი ეთერ შემოსვლის წინ ნახე რომ ქართველი მომღერალი ქეთა თოფურია მონაწილეობს პუტინის მხარდამჭერ კლიპში რუს მომღერლებთან ერთად. შეიძლება ხა ეს ისეთი თემაა, რომ არც კი ღირდეს ბევრ საუბრად, მაგრამ მაინც ეს ყველაფერი კონტექსტში რაღაცა შედეგებზე ალბათ არის გათვლილი და რაღაც შედეგებზე გადის კიდეც. თქვენ როგორ ფიქრობთ? იცით რა მახსენდება, როდესაც საუბარი იყო სოჭის ოლიმპიადაზე მიიღებს თუ არა საქართველოს მონაწილეობას, ასაკურელად სულად ფორმალური საუბარი იყო.
რადგანაც ცხადი იყო რომ მიიღებდა მონაწილეობას, მაშინ გახსოვთ ალბათ რომ 2 დღის შემდეგ მას შემდეგ გადაწყდა რომ იღებენ მონაწილეობას თუ განცხადდა ეს საბოლოოდ. ერთ-ერთი აი ამ ჩირაღდნის მატარებელი იყო ადამიანი, რომელიც ბომბავდა გორს. და ამანაც არაფერზე არ იმოქმედა. ეს არის ძალიან მავნებლური მტრული დამოკიდებულება ღირსებისადმი და ღირსება კარხმავთ რაღაცა ეროვნულ ღირსებაზე საუბარზე ადამიანის ღირსებისადმი არის მტრული დამოკიდებულება და ჩვენ აი ამ ღირსებისადმი გვაქვს ძალიან ესეთი ზედაპირული დამოკიდებულება რომ მე რა მოხდა რომ ვიღაცა იღებ. ეხლა მე ქეთათოფურია სადიმღერებს აბსოლუტურად არანაირად მნიშვნელოვნად არ მიმაჩნია, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა ჩვენ წარმოგვიდგენია ხოლმე რომ რაღაცა ქეთათოფურიას მსგავს ადამიანებს ამე ფასეულობა აქვთ, რადგან ჩვენ მათგან შევქმნით ვარსკვლავები, მაგრამ საბოლოო ჯამში უნდა ითქვას, რომ აქ ცოტათი რატიმაც მე ვიტყოდი ზედმეტად ოპტიმისტურად ვილაპარაკა, წარმოუდგენლად დიდი პროპაგანდა მიმდინარეობს რუსეთის მხრიდან და სწორედ მაგალითად აი ეს თემა, როგორც კი თქვენ იტყვით, რომ აი კი მაგრამ ცოტა უხერხული არ არის, რომ ქაბატონი ნანი ბრეგვაძე, რომელიც მართლაც დიდი მომღერალი არის, ასე ითვლება საქართველოში, იღებს ასეთ ღონისძიებაში მონაწილეობას, მაშინ უნდა დაიწყო, რომ კი მაგრამ რა მოხდა კულტურას, რომ არ აქვს კავშირი. აქვს კავშირი და პირდაპირ კავშირი აქვს, რადგან პოლიტიკა არ არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა განყენებული პოლიტიკოსების საქმე, როგორც საქართველოში ჩამოყალიბდა, არამედ ეს არის ყოველი ჩვენგანის საქმე, რადგან ეს ყველა ჩვენგანს გვეხება, რა ქვეყანაში გვინდა ვიცხოვროთ და ის რომ ჩვენს გვერდით არის დღემდე უამრავი ლტოლვილი, რომელიც საშინლო პირობებში ცხოვრობს და ყველაფერს თავი რო დავანებოთ, აი ამ დღეებში ხდება წარმოუდგენელი ამბავი, რომ ადამიანის ცხედარს არ გვაძლევ, რომელიც აშკარად მოკლულია. მაგრამ რას აკეთებს ამ დროს მაგალითად მე ვიტყოდი იგივე თქვათ ხელისუფლება. მე ვერ ვხედავ ხელისუფლების რაღაცა რა შეიძლება რომ გააკეთოს ლაშა აქ ახლა ეს კითხვა ისმება. რასაკურველი მე მოველოდი ამ კითხვას, რა უნდა გააკეთოს, გეტყვით მე თქვენ. საქართველოს საკითხი სხვადასხვა იმაში ძალიან ცოტათი ისმის. მე ამას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ, ძალიან ნაკლებად ისმის საქართველოსთან დაკავშირებული საკითხები. არ დაგავიწყეს, აი მაგალითად უბრალო რამ 2008 წლის ომის შემდგომ რუსეთმა მოაწერა ხელი, რომ ისინი მაგალითად ჯარებს გაიყვანდნენ იმ ტერიტორიებზე დააბრუნებდნენ, სადაც იყვნენ 2008 წლის ომამდე, ხო? თქვენ სადმე გსმენიათ ბოლო წლების განმავლობაში, რომ რა ქვია ამის მოთხოვნა აყენებდეს საქართველოს მაგალითისათვის. კიდევ გეტყვით ერთ რამეს, რაზეც მაგალითად არანაირი საუბარი არ არის. რატომ დაწერეს ამ ბატონებმა და ქალბატონებმა წერილი ახლა, აი ეს სრულად აბსურდული რაღაცა საოცარი ტექსტია თავისთავად, საოცარი. რატომ დაწერეს ახლა ეს წერილი? ეხლა დადგა საკითხი აი ამ მეხუთე პუნქტთან დაკავშირებით და ნატოსთან მიერთებას დაკავშირებით, ხო? და ეს რასაკურველია, აი როგორც ცდილობენ რომ აჩვენონ რომ თითქოს და საქართველოს თუ მეხუთე პუნქტზე ნაწილობრივ უარს იტყვის, ეს არის დაღუპვა და საქართველოს დაკარგავს სამუდამოდ აფხაზეთსა და ოსეთს. და აი ამ ჭრილში განიხილება ეს საკითხი. თქვენ გსმენიათ ჩვენი ხელისუფლებისაგან კონკრეტულად ნათქვამი რომ კი, აი მაგალითად რა ქვია მეხუთე პუნქტს ისე როგორც მაგალითად შემოთავაზებასავით გაისმა, რომ კი. მაგალითად მე ამ სმენებ თქვენ. მოკლედ პროპაგანდას განმარტებები მინიმალურ დონეზეც კი არ უპირისპირდება, თქვენ ამას ფიქრობთ, ხომ? ასე აღიქვამთ. ხო, მე ვიტყოდი რომ რა ქვია ხელისუფლება საგარეო საქმეთა სამინისტრო იქნება ეს სხვა სამინისტროები. უნდა თქვა რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ეს მეხუთე პუნქტი რაღაცა გარკვეული შეზღუდებით ამოქმედება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის. რა უნდა რუსეთს? ხო უნდა დავსვათ კითხვა. რუსეთს შეიძლება მიუხედავად იმისა, რომ ახლა გამოდიან და ამბობენ 55 წლის საზღვრებში ნაგვადგინოთო იმპერიაო, რუსეთს შეიძლება საერთოდ არ უნდადეს საქართველოს ტერიტორიების დაპყრობა. რუსეთს უნდა ისე როგორც 90-იან წლებში იყო, რომ საქართველო იყოს არშემდგარი სახელმწიფო. რომ თქვან, რომ ისე როგორც სხვა პოსტსაბჭოთა რესპუბლიკები, ეს ადამიანები, ეს ერები არ არიან ღირსი თავისუფლებისა, იმიტომ მათ არ შეუძლიათ ამ თავისუფლების გამოყენება. ისინი არ იქნებიან დემოკრატიულები, ისინი არ იქნებიან მაგალითად ვერ აშენებენ ისინი სახელმწიფოს, არ შემდგარი სახელმწიფოები არიან. ეს არის რუსეთის მიზანი.
რატომ არის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი ნატო? ნატო არის გარკვეული პოლიტიკური და სამხედრო გარანტიები, რომ მეტი ინვესტიცია ჩაიდოს საქართველოში ეკონომიკის თვალსაზრისით, ეს არის ძალიან დიდი ზურგი. აი ამის წინააღმდეგი რასაკვირველი არის რუსეთის იმპერია. და აი ეს ადამიანები, რომლებიც დღეს გამოდიან, თითქოს და არსებობს რაიმე ალტერნატივა ევროპის, დასავლეთის, ნატოსი, თითქოს და რუსეთი წარმოადგენდეს ეს უაღრესად ჩამორჩენილი როგორც სახელმწიფო, ასევე ტექნიკურად ჩამორჩენილი ქვეყანა, რომ წარმოადგენდეს რაიმე ალტერნატივას, აი ეს ადამიანები ემსახურებიან აი ამ პუტინისტურ იდეას, რომ საქართველო არასდროს არ უნდა იყოს ნორმალური ქვეყანა, საქართველო არ უნდა დადგეს ეკონომიურად ფეხზე და აი ეს არის მე ვიტყოდი რუსეთის მიზანი. უნდა ვინდომ ვთქვათ, ჰა? როგორ? ბოდიში? რის ფასად ხდება ამ მოსაზრებების საზოგადოების ეს კითხვა მე მგონია მათ უნდა დაუსვათ რის ფასად ხდება, რა ქვია, რისი ალტერნატივა შეიძლება იყოს რუსეთი. ბოდიში მომითხოვე ახლა ვიღაცებს გაუხარდათ პრორუსულ ძალებს საქართველოში, რომ აჩვენა პუტინმა თავისი რაღაცა სუპერ რაკეტა, რომელსაც შეუძლია ამერიკას დაარტყას. ხო? ამ დროს გამოიყენა ანიმაცია 3 წლის წინანდელი. რაზე ვლაპარაკობთ? მულტფილმი ვერ გაუკეთებია ხალხს და იმაზე ვლაპარაკობთ, რომ ამათ რაკეტის გაკეთების თავია. ასე ზუსტად. სასაცილოა პირდაპირ, როდესაც ვიღაცა წარმომიდგენს მე რუსეთს როგორც რაღაცის ალტერნატივას. ეს არის წარმოუდგენელი სისულელე. არაფრის ალტერნატივა არ შეიძლება ლაშა, დაგიბრუნდებით. დიახ, აი ბატონ გიასთან მინდა დავბრუნდე. მინდა რომ აი ეს თემა ცოტა მეტად განვიხილოთ ერთმარწმუნე რუსეთი. რა სარგებელი ქონია საქართველოს მას შემდეგ, რაც ერთ-ერთმა დიდმა მეფემ ასეთი არჩევანი გააკეთა ქვეყნისთვის. და თუ კი დავდებთ სასწორზე სარგებელი და ზიანი რა წონის? იმ მომენტში მას ჰქონდა დასავლეთზე ორიენტაცია, მას უნდა დასავლეთთან ურთიერთობა ბუნებრივია. ახლა მე მამდე მომიწია ირანში ყოფნა და ნუ რუსეთიც ვიცი რაც არის და ირანზეც შემოთქვა გასაგები იყო ჩემთვის რა უნდა და დასავლეთი უნდა და ის კი არა და ამასაც ვკითხულობთ ხო რატი მე მგონია მუსიკის საუბრია გონფოლიერს დაუკავშირდა და ფრინავი ბუშტის შეძენა უნდა და ერეკლეზია ლაპარაკი საფრენი ბუშტის იმიტომ კი ბურთი რო იყო ახალი გამოგონილი იყო გონფოლიერმა რო გამოიკანა საფრანგეთში და ეს იმიტომ განსართობად კი არ უნდა გასულ სტრატეგიული მნიშვნელობით უნდა რომ თქვა იგივე როცა ობები იქნებოდა დაზორისთვის ჩაეტარებინა გარკვეული ოპერაცია ფაქტობრივად ეს იყო ძალიან პროგრესული ეცნობა დასავლეთ ერეკლეზია ლაპარაკი ესო ჯაველინი მაშინდელი ჯაველინი აი ჯაველინზეც მეუბნები იმდროინდელი ჯაველინი იყო რომ ერეკლე მეორე ზონა ერეკლესაც უნდა და ჯაველინი უნდა და ზუსტად უნდა და სწორედ ის რომ აი სწორედ აი ესეთ ადამიანებმა როგორებიც არიან ეს ამ ტიპის ჯონდიანელები რომელს ხელი მოაწერეს იმას ყველაფერს აი ესეთ ადამიანებმა მას ხელი შეუშალეს საშინლად უმძირეს გამოყენებული იქნა რუსული ალბათ იმდროს მე ხუთი კოლონა არ ერქვა მაგრამ ამ ტიპის ძალები იყო გამოყენებული და ბუნებრივია მან ვერ შეძლო ამის განხორციელება ბოლოს იძულებული გახდა რაღაცა ну ტრაქტატში სწორედ არ არის ის პუნქტი რომ გაუქმდეს სახელმწიფო და სწორედ ყველაფერი გადაატრიალა რუსეთმა რაც როგორც ხდება ხოლმე მიიღო ის გადაწყვეტილება რაც მას აწყობდა ამ შემთხვევაში რუსეთზე ლაპარაკი რუსეთთან არანაირი ხელშეკრულება არ მუშაობს მეგობრებო არ არსებობს რუსეთში რამე რუსეთთან დაიდოს რამე ხელშეკრულება ამ მოლაპარაკება გაფორმდეს და გაიხსენოთ სოხუმის და მეგობრობა არ გამოდის ერთნიშნულად შეიძლება თქვა ეს მაგრამ საქართველოს შემთხვევაში ზოგადად ამ შემთხვევაში საქართველოს გადამწყვეტების ერთ ისტორიული მაგალითი არის მხოლოდ ძალიან გთხოვთ დააკვირდეთ საქართველოს რუკაზე მდებარეობას. ეს მიყვარს ხომ მაგალითად ეს მოხმობა როგორია. ნახასში წარმოვიდგეთ მე მაინც თვალით ვაზროვნებ და ძალიან მნიშვნელოვანია ეს წარმოვიდგეთ თქვენი მხრიდან გავაკეთებ არც როგორ გავაკეთო. საქართველოს ხო ეს ხო შავი ზღვა ხო? აი საქართველოს ფორმა როგორია რა ასეთი არ არის? ხო. ეს არის მიმართულება აღმოსავლეთ დასავლეთი ხო? წარმოვიდგეთ ეს როგორ არის გაჩხერებული რუსეთის ხელში ჩtildeოთ სამხრეთის მოძრაობა განავითაროს. ჩtildeოთ სამხრეთი არის რუსული მიმართულება ხვდებით ეს უნდა დაიპყროს აღმოსავლეთ დასავლეთის და ჩtildeოთ სამხრეთის. ვინ უშლის ამ ხელზე რომელი ქვეყანა ადგას რუსეთს? ხაზო რომ ბოლომდე როგორც ამბობს ეს რა ქვეკაც მაგათ ის რო არის რომ იგი ოცნებობს რომ რუსმა სამხედრომ ფეხსაცმელები ინდოეთის ზღვაში და Жириновский цნობили прозоро, я мечтаю о том времени, когда русский солдат будет мыть сапоги в теплых водах Индийского океана. Es миси прозоро, вин ушли с хасрыз гаакетус. Раткаунда сакартулес, чтилует სამხრეთის ხაზს ეს აღმოსავლეთ დასავლეთის მიმართულება უშლის. ნუ საქართველოს პირდაპირ გეუბნება, საქართველოს საცოცხლო ხაზი არის აღმოსავლეთ დასავლეთის მიმართულება. დააკვირდით პირდაპირ ეს არის. აი რუკაზე არ მიდავ, ისე გამიგოთ მას სომხეთის მიმართულება პირიქითაც ჩtildeოთ სამხრეთია, ხო? აი თუ მას შეხედათ, მიხვდებით რომ ჩვენი საცოცხლო ხაზი ყოველთვის იყო აღმოსავლეთ დასავლეთ. ჩვენ ვეხსნებით აღმოსავლეთსაც
მაგრამ დასავლეთია ჩვენი საშუალება, დასავლური ორიენტაცია ჩვენი საშუალება. ეს გრაფიკულად გჭირს ჩვენს რუკაზე წარმოედგინეთ და როდესაც აი ამას ყველაფერს გაიცნობიერებ, რუსმა ის იცის, სწორედ ჭირდება გადაჭრას. რა არის პატარა ერთი ყელი, პატარა ყელი, ხო? აგერ სამხრეთ ოსეთი ეგრეთ წოდებული, ხო? ქვევიდან შეიძლება აამუშავოს ჯავახეთის პრობლემა და რაღაცა გაწყვეტ სამხატს და რა თქმა უნდა შეიკრება წრედი. მისთვის შეიკრება, რომელიც ჩვენთვის უბედურების მომტანი იქნება. რეალურად მისთვის საქართველოს მართლაც არის გაჭხერილი. ხალხი საშინელი რა დავარქვა რაღაცა ის არის თუ რა ვიცი ბურთი ასე რომ რეალურად ეს არის დიდი ომი რომელშიც ჩვენ ეს პატარა ქვეყანა აღმოჩნდით განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობაში და მე მგონია რომ დიდი ბრძოლა მოგვიწევს ჩვენ დიდი ბრძოლა მოგვიწევს ჩვენ ამასე რომ ამას გავუძლოთ იმიტომ დიდი დაწოლის ქვეშ ვართ რატი სარგებელის და ზიანის შედარების თვალსაზრისით რა ამბობს ისტორია ასე თქვა აქედან აკრიტიკო ერეკლე ძალიან რთულია მისი გამოწვევების მისი პრობლემების კონტექსტში ჩემ ერთ-ერთი საყვარელი მეფეა ჩემთვის პირადად ერეკლე მეორე ბევრი რამ იცვლება დროთა განმავლობაში და სარგებლის თვალსაზრისით პოლიტიკური თვალსაზრისით საქართველოს განვითარების თვალსაზრისით ჩვენ ესაც ხედავთ ეს იყო დიდი დანაკლისი ჩვენი იდენტობის თვალსაზრისით კულტურის რელიგიის პირველი რაც ასე ვთქვათ რუსეთმა მოახდინა საქართველოში ეს იყო ჩვენი სახელმწიფოებრიობის გაუქმება ჩვენი იდენტობის მთავარი და სახელმწიფოებრიობის სახელმწიფო ინსტიტუტის ბაგრატიონთა დინასტიის ასე ვთქვათ გაუქმება და მეფობის გადაგება მეორე მნიშვნელოვანი რამ იყო ეს იყო ქართული ავტოკეფალიის, ქართული ეკლესიის. ენა ხო? და ენა და ენის სრული რუსიფიკაცია. ესე იგი უკვე მე-19 საუკუნის ბოლოს მე-20 საუკუნის დასაწყისში მიეცათ ქართველებს ისეთ კერძო სკოლების გახსნისა და უკვე 70-იან წლებში მე-19 საუკუნის პირველი ქართული გამოცემების დაარსებების ასე ვთქვათ, უფლება მიეცათ. მანამდე სრული რუსიფიკაცია, ესე იგი, ილია როდესაც გამოდის ასპარეზზე და ამბობს ენა მამული სარწმუნოება, იმიტომ ხო, მამული ენა სარწმუნოება ამ შემთხვევაში. არა, ენა მამული სარწმუნოება. თავარი მისთვის ეს არის, რომ სამივეგან პრობლემა აქვს, სწორედ რუსეთის მხრიდან, ხო? ეს არის სარწმუნოების თვალსაზრისით, სახელმწიფოებრიობის თვალსაზრისით და ენის თვალსაზრისით. ესე იგი, ჩვენ თუ შევხედოთ მე-19 საუკუნის საქართველოს ეს არის აქ შეიძლება ვილაპარაკოთ რა კონკრეტულ ინდივიდუალობებზე 60-იანელებზე ნიკოლოზ ბარათაშვილზე რამდენიმე მწერალზე და ავტორზე საქართველოს არსებობს მხოლოდ მათ ფიქრში, მათ გონებაში, მათ კალმის წვერზე. სხვაგან საქართველოს არ არსებობს. არც ეკონომიურად, არც ინსტიტუციურად არანაირად არ არსებობს. დევიდ ლინკს აქვს ერთი საინტერესო ქართოლოგი იყო ასეთი მე მგონი მას ახლა არ მეშლება, ეცათ ჩავეთე. ვინ არის რა არის საქართველოს ქართული? ეს არის უპასუხისმგებლო არტისტიზმის ქვეყანაა. ესე იგი არტისტულები ვართ, ინდივიდუალისტები ვართ, მაგრამ უპასუხისმგებლობიც ვართ. ესე ინდივიდუალიზმით ხშირად თავის თავზე იღებს ძალიან ბევრ დადებითად უარყოფით შინაარსებზე კონოტაციებს უცნაური განსაზღვრება, მაგრამ მომწონს უნდა გითხრათ, იმიტომ რომ აი როილაპარაკი ბარათაშვილი იღებს თავის თავზე თქო ილია იღებს, პერსონები იღებენ და რა თქო საზოგადოება მე შეიძლება აყვეს, მაგრამ რეალურად ეს მართლაც ინდივიდუუმებზე აწყობილი სისტემაა და ჩვენ ამაზე ვართ ორიენტირებული. თუნდაც დაუმატებ კიდევ ყველამ კარგად ვიცით როგორ განსაზღვროს გიორგი მოცულე რა არის საქართველოს, სადაც წირვაი და ჟამრი ქართული თაინისა აღებინებს, ხო? ეს არის პირველი განსაზღვრება საქართველოსი დეფინირება ხო საქართველოს მე მგონი ეგ არის ხო მაგრამ მე მგონი ქონდა არაჩვევი განსაზღვრება ქონდა როგორც ყოველთვის აბოთბილად სწორედ ყურე იქვეყნისა სადაც გადის სწორედ ზღვარი ესე იგი სისხლიან ბნელ სამყაროსა ამ შემთხვევაში ტერაინკოგნიტასა და ევკომანას შორის აი ეს ყოველთვის ზღვარზე ვიყავით და აი ეს სწორედ ეს დღესაც იგივე გრძელდება და აი მე სულად ვეთანხმები ლაშა ბაქრაძეს რომელიც ამ ძოლის აუცილებლობაზე ლაპარაკობს აი ერთმორწმუნე მეგობარი ხომ ამაზე ვსაუბრობ ჩვენ და ზიანი რაც მივიღეთ ენას მიადგა ზიანი სახელმწიფოებრიობას მიადგა ზიანი იდენტობას და ეკლესიას სულ ჩდება კითხვა როგორ მოხდა რომ საქართველოს როგორც ასე ვთქვათ ინდივიდი არსებობს რუკაზე ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ხა არ მინდა რომ რაღაცა ისტორიაში გადავარდეთ მაგრამ ილია ჭავჭავაძის პროექტი საქართველოს პროექტი განხორციელდა მე ვფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტია ილია ჭავჭავაძის მაგალითად წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება. ესე იგი ის თანამედროვე დამოუკიდებელი სახელმწიფოს იდეა არსებობს წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების აჭარასთან რატო არ გაქვს პრობლემა და არ გვექნება სერიოზული პრობლემა არასდროს, იმიტომ რომ ენა არის ქართული.
აფხაზეთის პრობლემა სწორედ იმიტომ იყო ენასთან დაკავშირებით, როგორც კი დამწერლობა გადავიდა ქართული იმითი შრიფტით, ხო, მაშინ პრობლემა მოიხდა. იმ წელს გადავიდა კირილიცა. დიახ, რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს, ხო, მაგალითად თანამედროვე ეკონომისტები, ფინანსისტები, ბიზნეს გარემო, ეკონომიური გუნდი ლიტერატურას მიიჩნევს მეორე ხარისხოვან, მესამე, მეოთხე. სინამდვილეში ქართულ სახელმწიფოს ინახავს ლიტერატურა. ქართული წიგნი, ქართული დამწერლობა, ქართული ლიტერატურა. ამ წიგნს, ამ ენას არ კონდეს სხეული სახელმწიფოს სახით, რაღაც მომენტში ინვოლუციაში იყოს რუსეთთან მიმართებაში, დაიპყროს, მაგრამ ის ყოველთვის მონახავს თავის ფორმას, თავის სხეულს. წიგნი არის სული ქართული, ასე ვთქვათ, კულტურის, ქართული დამწერლობა, ქართული ენა, ქართული სიტყვა, ქართული ლიტერატურა. ასე რომ სახელმწიფოებრიობა არის ფორმა, საშუალება. თუნდაც ენის გამო გამოსვლები გახსოვს, ბავშვი. ეროვნული მოძრაობაც იწყება ენის 1978 წელს, სწორედ აკაკი ბაქრაძის როლი უმნიშვნელოვანესია 14 აპრილს. ისევ ენასთან დაკავშირებით ენა ჩვენი იდენტობის პირველი განსაზღვრება. მე ვაყოფ მას მხატვარი და პოეტი. ესე იგი, აი აკაკი ბაქრაძე ახსენს ლაშას ახსენა რატიმ ლაშას დაუბრუნდეთ. ლაშა დღეს არსებობს თუ არა იდეა, თქვენ ამბობდით რომ ხელისუფლებას აქვს ხარვეზები კომუნიკაციის პროცესში და რაღაცნაირად ძალისხმევის პროცესში, პრინციპული პოზიციის გამოხატვის პროცესში, რასაც აკაკი ბაქრაძის ნაწერებში ჩვენ სულ ხვდებით და ძალიან დიდი როლი ითამაშა მისმა ნაწერებმა, აი განსაკუთრებით ჩვენს თაობაში, ხომ? საერთოდ დავიწყებულია, ძალიან საინტერესოა ესეც, რა ქვია, რომ ძალიან დავიწყებულია, ვარავის არ ახსოვს, ახლა მაგალითად მომენტში 80 წელი უსრულდება წელს, მაგრამ ამგონია რომ ეს ალბათ შვილის ეს უნდა იყოს ხოლმე და მხოლოდ შვილისათვის რაღაცა იუბილე. პრობლემა არის. არა იმიტომ რომ ამაჩემი, არამედ იმის გამო რომ მნიშვნელოვანი ადამიანი და ასეთი ბევრი სხვა მნიშვნელოვანი ადამიანია, რომელსაც შეიძლება შვილი არ ყავდეს და ამის გამო საქართველოში ისინი ავიწყდებათ. ეს ძალიან სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ჩვენ ქვეყანაში. რადგანაც საღად მოაზროვნე ეროვნულად მოაზროვნე ადამიანების ნაკლებობა იყო ყოველთვისა და მე ვიტყოდი რომ დღესაც ეს ჩანს. აი იდეა დღეს რა იდეის ირგვლივ არის შეკავშირებული ერი? აი თუნდაც იმ სამი იდეიდან რაც ახლა აქ განიხილებოდა. ბოდიში მომთხოვე მე არ ყოფილვარ აქ და ამიტომ არ ვიცი რომელ სამ იდეაზე ვსაუბრობ. ხო. ენა მამული სარწმუნოების მიმართულებით წავედით და წავიდნენ ჩემი რესპონდენტები და დღეს არსებობს თუ არა ის იდეა, რომელიც სახელმწიფოებრიობის აი გადარჩენაზე და შენარჩუნებაზე და განვითარებაზე, გარღვევაზე არის ორიენტირებული. იდეა და შესაბამისად ლიდერი ვინც ამას. საერთოდ ჩვენ ცხოვრობთ ეპოქაში, როდესაც იდეოლოგიებს ისეთი დიდი მნიშვნელობა არ აქვს. შეიძლება ერთხელ სამწუხაროც იყოს, მეორე მხრივ მეტი თავისუფლება არის. და იგივეს თუნდაც აი რუსეთი რო ავიღოთ, რუსეთს აი მაგალითად კომუნისტების დროს ქონდა ეს იდეა რომ კომუნიზმი ყველგან უნდა გაეტანა. დღეს რუსეთს არანაირი იდეა არ აქვს, გარდა აი ამ მე-19 საუკუნის ჩარჩენილი იმპერიალისტური აზროვნებისა, რომ რაღაცა იმპერია უნდა აღდგეს ან შეიქმნას და ამას ავტორიტარული რეჟიმი ჭირდება. არ არის იდეა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რა არის იდეა? თუნდაც შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს რომ ამაზე არ უნდა დავწურვანდეთ, ეს არ არის იდეა, მაგრამ ადამიანის თავისუფალი განვითარება, კეთილდღეობა ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ადამიანი თავისუფლად განვითარდეს. ადამიანი, რომელიც ყოველდღე ფიქრობს იმაზე, თუ როგორ იშოვოს ლუკმა პური, ის ადამიანი თავისუფლად ვერ იაზრონებს. მას ყოველთვის მოახვევენ თავს რაღაცა სხვა იდეებს, ის უფრო ადვილად манипуლირებადი იქნება. ასე რომ თქვათ, კეთილდღეობა, ის რომ ადამიანმა კარგი განათლება მიიღოს, ის რომ ადამიანი იყოს თავისუფალი, ეს არის ჩემი აზრით დღევანდელობის იდეა და თავისუფალი განვითარება ინდივიდუუმისა და ინდივიდუმთა კავშირებისა, რომელსაც შეგვიძლია ერი დავარქვა. ადამიანის ეს არის, რა ქვია, ჩემი აზრით მნიშვნელოვანი ამბავი. აი ამ საქმეში ჩვენი პირდაპირი მოწინააღმდეგე არის რუსეთის იმპერია, რომელსაც არ უნდა ეს თავისუფალი განვითარება. არ უნდა თავისუფალი განვითარება არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ იმ ადამიანებისათვის, რომელიც ამ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრობენ, ოსები იქნებიან ესენი, აფხაზები იქნებიან ესენი თუ აფხაზეთში სრულიად რასისტული წნეხის ქვეშ ყოფილი იგივე ქართველები. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გავითვალისწინოთ.
რატომ არის მაგალითად აი წინააღმდეგობა ყოველგვარი განვითარებისა, იმიტომ რომ ადამიანი დღეს საქართველოში იქნება ის თუ სადღაც სხვა ტერიტორიებზე ყოფილი იმპერიისა, ისინი კარგად არ უნდა გზნობდნენ თავს. აი ეს არის მიზანი ჩემი აზრით რუსეთის იმპერიის. და როდესაც ვიღაცები მოდიან და მეუბნებიან რომ კი, მაგრამ აი რუსეთთან თუ არ დავამყარეთ მეგობრული კავშირი და ბოდიში და ბაბაია თუ არ უძახეთ ამ რუსეთს, მაშინ როგორ დავიბრუნებთ თუნდაც იგივე ტერიტორიებს, თითქოს ეს იყოს უპირველესი ამოცანა. ჩვენ ძალიან კარგად ვუყურებთ, ჩვენ ხო არ გვაქვს ესეთი მოკლე მეხსიერება, როგორც ზოგიერთს აღმოჩნდა, რომ მოკლე მეხსიერება საქართველოს SNG-შიც შევიდა თავის დროზე, მაგრამ არავის არაფერი არ დაუბრუნებია უკან. რაზე ვსაუბრობთ საერთოდ რა? ჩვენ გვალაპარაკებენ იმ თემებზე, რომელზეც ჩვენ არ ვლაპარაკობთ და ჩვენ შეიძლება სრულიად სხვა თემებზე ვლაპარაკოთ, მაგრამ გაუთავებლად უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ აი რუსეთი რას წარმოადგენს, რუსეთი რამდენად მნიშვნელოვანია, რუსეთი კულტურულია თუ არ არის კულტურული და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ენერგიას ვხარჯავთ სრულიად უაზრო, უსაგნო საუბარზე. მოდით გრიგოლთან გადავალ. გრიგოლ, აი კითხვა, რომელიც დავსვი მე, სარგებელი, რომელიც ერთმორწმუნისგან აქვს მიღებული, თუ კი ასეთი არსებობს ჩვენს სამშობლოს, რა შეგიძლიათ ამასთან დაკავშირებით თქვათ? სარგებელი რუსეთის სარგებელი, რომელიც ერთმორწმუნეობის ნიშნის, რატომ ვაკეთებ ამაზე აქცენტს, იმიტომ რომ სწორედ ეს აქცენტი კეთდება ხშირად, როდესაც საუბარია, რომ კი თუ არა და საერთოდ რაიმე ტიპის განხილვა მიმდინარეობს, იქ სულ ითქმება ხოლმე მომხრეთა მხრიდან, რომ მაინც ის არის ჩვენი ერთმორწმუნე, მაინც ჩვენ ამაში ერთმანეთს ვგავართ და ერთნაირები ვართ. პირველში ძალიან საინტერესო შეკითხვა, რაც შეეხება ერთმორწმუნეობას, ეს არის ალბათ ყველა დროის ყველაზე დიდი, ყველაზე მსხვილი კალიბრის სისულელე, ძალიან მარტივად ვიტყვი. რატომ? თულად არ ვამბობ, იმიტომ ვთქვათ რაღაცა რუსეთის პოლიტიკური, რუსეთის წინააღმდეგ, არამედ იმიტომ რომ შესაძლოა რას ნიშნავს ერის რწმენა, ეს ვინმე მიცის, როგორ შეიძლება გაზომო რამდენიმე მილიონიანი ადამიანის, რომელიც გინდა იყოს, გინდა საფრანგეთი იყოს, გინდა იაპონია, გინდა რუსეთი, როგორ უნდა გაზომო ერის რწმენა, ეს ერთი. მეორე, მე მგონი ყველა ვიცნობთ რუსეთი როგორი არის ზოგადად, სად ნახა ვინმე იქ ქრისტიანული მორალი. სად ნახა ვინმე ყოფით ცხოვრებაში რუსეთის, ან რაღაც ყოფით თუ კულტურულ არჩევანში რაღაც ქრისტიანული მორალი. თუკი საერთოდ შეიძლება რომ ისევ ერში მონახო რაღაც კონკრეტული მორალი, იქნება ეს ქრისტიანული თუ ბუდისტური. ეს მეორე. მესამე, 4 საუკუნეზე მეტის განმავლობაში ვინ დაინახა თუნდაც ერთი დღის განმავლობაში რაიმე ქრისტიანული რუსეთის ქცევაში. არა მარტო საქართველოს მიმართ, არამედ თავისივე მოქალაქეების მიმართ, რუსების მიმართ, რომელთაც არ ვიცი იცის თუ არა ბევრმა ჩვენ საზოგადოებაში იმედია ბევრმა იცის როგორ ეპყრობა თავისივე მოქალაქეებს რუსეთის ტერორისტული სახელმწიფო, ხო? არა თუ ჩეჩნებს, ქართველებს და სხვებს, რომელთაც დღემდე გვიყურებს როგორც რაღაც ჩამორჩენილ პრიმიტიულ კულტურებს, რომელთაც სჭირდებათ მათ მიერ გასხივოსნება, განათლება, რაც რეალობაში ნიშნავს აი იმასაც დამართეს ჩვენს თანამოქალაქეს, არჩილ ტატუნაშვილს. ამიტომ რა რწმენაზეა საუბარი, ვინმე თუ გამაგებინებს ერთხელ მაინც და თუ საუბარია თქვათ ახლა პატრიარქზე რუსეთის, რომელიც და რუსეთში კარგად მოიხსენება საბადოთ ყველას, მართლმადიდებელი ეკლესია არის კგბ-ს ქვედეპარტამენტი რეალურად, თუ ამ რწმენაზე საუბარი არ მინდა შეინახონ, დიდი მადლობა, არ დაგჭირდება ეს რწმენა, ქრისტიანობას არანაირი კავშირი ამას არ გააჩნია და სხვა რა რწმენაზე საუბარი ძალიან მაინტერესებს მეც ნამდვილად. მე არ ვიცი თვითონ რა რწმენაზე საუბარი, არაფერი ქრისტიანული რუსეთის შესახებ არ არსებობს, ეს ერთი. რაც შეეხება მეორე ნაწილს, თქვა შეკითხვის მოუტანია თუ არა რაიმე სარგებელი. სარგებელი პარადოქსულად თუ კი რაიმე მოუტანია, ალბათ ის იყო, რომ საქართველოს დაქსაქსული ნაწილები გააერთიანა, ასე თუ ვიტყვით, როგორც გააერთიანა იმპერიული უღლის ქვეშ, გააერთიანა ქართული ენის სპობის ქვეშ, გააერთიანა მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის, ესე იგი, სპობით, ყოველივე ქართული სპობით, აი ამ პროცესში გააერთიანა სხვადასხვა თქვათ სამთავროები და ასე შემდეგ, მაგრამ ესეთი გააერთიანება არც მაშინ უნდა და არავის და არც სიკეთეს არც ჯამში არ მოუტანია. მე რა თქმა უნდა, იმპერიულ კონტექსტში ვიყავით, რუსეთიდან შემოდიოდა თქვათ ცოდნა, მათ შორის პროგრესისტული ცოდნა ძალიან ხშირად, მაგრამ ეს უბრალოდ კულტურული გამტარი იყო, ამიტომ აქ ვერ ვიტყვით ეს რუსეთის სარგებელი იყო, უბრალოდ ასე მოიტანა მაშინ ისტორიულმა ყოფამ. სხვა მხრივ რუსეთს მოუტანია სტაგნაცია, მოუტანია კრიზისი, მოუტანია ხოცვა-ჟლეტვა და მოუტანია ყოველივე ქართულის სპობა თანმიმდევრულად. და ახლა 4 საუკუნის თავზე ისევ გვიწევს საუბარი ამაზე, რაც თავის მხრივ
მაშინაც ხოლმე ხო სოფიოში სადაც წარმოგიდგენთ ყველა ჩვენგანს მოიხსენება სოფიაში სადაც უკვე რობოტების რევოლუციაზეა საუბარი სადაც არის მარსზე წასვლაზეა საუბარი ჩვენ განვიხილავთ 4 საუკუნის თავზე რუსეთი ვთქვათ ხომ არ იქნება დღეს განსხვავებული ხო ვთქვათ ხომ არ მოგვექცევა უკეთ და რატომ უნდა მოიქცეს ან როდის მოქცევა სხვანაირად ან რა ინტერესი აქვს სხვანაირად მოიქცეს აი ერთი მარტივი ინტერესი მაინც ვინმე რომ მითხრას ოდესმე ვიქრები ძალიან მადლიერი ან რაშია ქრისტიანი ან რატომ უნდა მოიქცეს საქართველოს კარგად რუსეთთან არსებობს ისევ და ისევ ორი ფორმა ურთიერთობის ერთი არის მონობა რაც მას სურს ჩვენგან და მეორეა სამწუხაროდ ტრობა სანამ რუსეთი არის ისეთი როგორც არის დღეს ჩვენ გვიწევს ვიყოთ აი ამ ანტაგონისტურ მტრულ ესე იგი მდგომარეობაში ან უნდა ვიჩვენოთ მონობა და მე პირადად მონობის არჩევანი არ მგონია სწორი არჩევანი ან კარგი არჩევანი და არ ვაბერებ ამის არჩევანს ისტორიკოსებს გრიგოლ გეგელიას ლაშა ბაქრაძეს გადაცემაში მონაწილეობისთვის და დაუბრუნდებ სტუდიის სტუმრებს რეზიუმესთვის ბატონო გია აი ჩვენ ქვეყანას აქვს ოკუპირებული ტერიტორიები სადაც მოქალაქეები ცხოვრობენ და ძალიან დამთრგუნველი იყო გუშინ იმ კადრების ნახვა, როდესაც მოსწავლეები, სკოლის მოსწავლეები იდგნენ და ითხოვდნენ, რომ მათ დე-ფაქტო ხელისუფლებას, მათთვის აღიარებულს დიდი რუსეთის მხრიდან არ გადმოეცა საქართველოსთვის მიცვალებულის ცხედარი. აი მე მაინტერესებს თუ შეძლებთ თქვენ ახლა წარმოსახვის განსაკუთრებული უნარი გაქვთ ჩემთან შედარებით და მათი პერსპექტივა როგორ ჩანს ეს ამბავი მეორე მხრიდან რა ხდება მათი ხედვით ეს ნებაყოფილობით აქციას გავდა? რა თქმა უნდა ხა ბავშვები ამ შემთხვევაში მხოლოდ გამოყენებული იქნა როგორც ჩვეულებრივი აგიტაციო პროდუქტი ბავშვები გამოიყვანეს მაგრამ თვითონ ბავშვებსაც თავის ბავშვებსაც კი არ ერიდებენ და იყენებენ როგორც საშუალებას რუსეთი რას აკეთებდნენ ფაქტობრივად ეს ბავშვები მათ გაწირეს უზნეობისათვის და ძალიან ცუდი ანტიქრისტიანული ქმედებისათვის გამოვიდნენ ბავშვები და ითხოვენ რომ გვამი არ საშუალო სიტყვას ყვამი ფაქტობრივად ეს იყო წელა ნუ აი ასე მახსოვს რა ფრაზას ამბობდა ასე იგი სხეული არ უნდა გადაცე ისე წარმოდით ბავში 12 წლის გოგოები და ბიჭები დგანან ფოტოებით ხელში და ტრანსპარანტებით ხელში და რომ არ გადაეცეს სხეული ქართულ აგრესორებს ისე წარმოდილი რაღაცა როგორი კიდევ ერთი ნიშანი რომ რუსეთი ეს არ არის ჯანმრთელი ქვეყანა რუსეთი ეს არის პათოლოგიური პოლიტიკის მატარებელი ქვეყანა და იქ საშველი არ არის თავის ბავშვებს ასუკეთებს მე ყველაზე მეტად თავის დოზე შემძრა მართლა შემძრა გერგები ხა მე არ ზარგიჟდებოდი გერგები ჩემი დირიჟორი ნამდვილად არ იყო მაგრამ ხა დიდი დირიჟორი ფაქტია ჩამოვიდა და ჩემი საყვარელი შოსტაკოვიჩის ლენინგრადული სიმფონია შეასრულა ვითომ და ქართველების 2000 ახალგაზრდა ბავშვებს კლუბის და გამო იქ თუ გახსოვთ იქ ხო და მე მიკვის ეს ქართველი მომღერლები ისე მივას უბრუნდები რა იძულებს რატომ მიდიან იქ წამდი ხა იმ 20 ბავშვებზე რა ვთქვა როცა ჩვენები მიდიან და გერგებთან მღერიან ხო მიდიან და პუტინს უმღერიან ხო იქ აი მე არ მესმის მე თო ხელოვანი ვარ და ეხა სიმართლე გითხრა შემოთებდა მქონია მაგრამ არ ამიღიებს საქმე არ გამოფენ არასდროს მოსკოვში არაფერს არ გავაკეთებ ნამდვილად იმ თან ეს არავითარი პოლიტიკური იმაში არ იყო რა შემოთავაზე ბახსენეთ აქ ინტერესი არის ხოლმე სავარაუდოდ ფინანსური რა თქმა უნდა მეტი და კარგი ну ხო როგორც ისინი იხდიან ფულს ხო და კარგად იხდიან ფულს მაგრამ ეხლა რა ფულია როგორ არის ხო ну ყველაფერი არ ხურდავდება მე მესმის რომ გიჭირს ძალიან ღარიბი ქვეყანა ვარ ძალიან გიჭირს მაგრამ არის რაღაცა ფასეულობები რომელიც რა თქმა უნდა აბსოლუტურად უნდა ასეთ უნდა გავემიჩნოთ არ უნდა ჩაეშვა იმ ჭაობში რომელსაც აუცილებლად დაისურვებ იმიტომ სიბინძური ეს და კიდევ ერთ დაუბრუნდები რა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის იმიტომ რომ რეალურად შენი დამპყრობელის შენი მკვლელის შენი გამანადგურებელის შენი იდენტობის დამაკარგვინებელს არ უნდა მისცეს საშუალება რომ შენით ისიამოვნოს შენით манипуляციები ჩაატაროს წარმოგიდგენთ როგორ ხითხითებს ეს არსება ამ შემთხვევაში ლაპარაკობ ის არ ვიცი თუ პუტინში ეს პერსონიფიცირებულია რომ გაკეთებინებს აი გვამი დაგიმალა უბრალოდ ცხეული დაგიმალა ესე არ გაძლევს გაწუწუნებს აი იყენებს დიპლომატები ჩავიდნენ და გამოაბუნძულეს თვითონ საკი არაფერი წარმოგიდგენთ საერთაშორისო რა ვიცი რა დავარქვა მაგას დესტრუქციას ეწევა ხო რეალურად თესო დიპლომატები ყავდა შესასრულები ისე გამოუშვა ვითომ საკარაფერი ხო ისე წამოვიდნენ ბუნებრივია ისე ყველაფერი გაუდის და აკეთებს იმიტომ რომ ამას აძლევს რა თქმა უნდა ის პირობები რასაც ქვია დასავლეთი დემოკრატიულია ცნობიერებაზე აწყობილია შეგინებაზე აწყობილია
მოწყობილი და მახსენდება ხოლმე ამ შემთხვევაში ნაპოლეონის ურთიერთობა თქვა იგივე რუსეთთან როცა ის შემოვიდა. ის ყოველთვის ელოდა რომ გაუმართავდა მას ბრძოლას რუსეთის სახელმწიფოში შემოვიდა ნაპოლეონი და გაგიჟდა კაცო ის ჯარები რუსული ჯარები უკან გარბია. მისდევს საწყალი ნაპოლეონი რატო ყვები საწყალი ხელმძღვანელებში რომ ახლა შევხვდები დავამარცხებთ და ზავზავდებთ და დამთავრდება რუსეთის პრობლემა მოვაგვარებ რომ არ ქონდეს ინგლისთან ურთიერთობა. ხა ისტორიკოსები იყვნენ იქ და თქვის უფლებას არ მომწევენ. არ შეხვდა არაფერი. პირიქით ყველაფერი გააკეთა რომ ბრძოლა არ შემდგარიყო, იმიტომ წააგებდა, მაგრამ საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა იმედი ქონდა იმისა რომ სწორედ ამ დესტრუქციით მოუღებდა სწორედ იმ სტრუქტურას და სისტემას რომელსაც ნაპოლეონი თავაზობდა რუსეთს. რუსეთისთვისებაა დესტრუქციით მოგიგოს, გაჯობოს. ჩვენ უნდა დაუპირისპიროთ მას სისტემურობა, სტრუქტურული სისტემა, აწყობილი, გამთლიანებული სახელმწიფოებრივი მანქანა და რა თქმა უნდა შეგნება და მომკალი და მიყვარს, უნდა გამოვიყენოს სიტყვა იდეალები. იდეალის გარეშე სახელმწიფოს მართვა, მithos ისე პატარა ქვეყნის მართვა როგორც საქართველოს არ შეიძლება. ჩვენ მქონდა პირველი იდეალის ვიად გამსახურდიას დროს. უდიდესი იდეალი დამოუკიდებელი საქართველო. ამ ადამიანმა ცოტა ხანს მოახერხა ყოფნა, მაგრამ ეგ მაინც მოასწრო. თუმცა მოკალით, ხო? მეორე პრეზიდენტსაც ჰქონდა იდეა, ხო? ქვეყანა გადარჩენილი იყო. მოგწონს არ მოგწონს ამ ადამიანმა ყოველ შემთხვევაში გადარჩა იმ მომენტში. შემძელი თუ მხედრიონი წავიდა ციხეში ან ყოველ შემთხვევაში სტრუქტურა სტაბილურობის და მესამე პრეზიდენტსაც ჰქონდა იდეალი. ეს რა იყო? ეს უნდა ყოფილიყო საქართველოს ყოფილიყო მართლაც ნიშანსვეტი ახალი სახელმწიფოებრივი ცნობიერების ახალი უნდა ყოფილიყო ნიშანი. უნდა ყოფილიყო რაღაცა ჩირაღდანი თუნდაც ახლა ვიღაცებს აღიზიანებთ და ფაქტია. ძალიან გთხოვთ მითხარით რა იდეალის ქვეშ მუშაობს დღევანდელი სახელმწიფო. მე იდეალს ვერ ხედავ. საერთოდ იდეასაც კი ვერ ხედავ, ამ თუ იდეალს ხო? რა ის რომ იყო ჩუმად არამედ არ შევაწყოთ რუსეთი არ გავაბრაზოთ ვივაჭროთ იქ რაღაცა კიტრით პამიდრით და ასე შემდეგ არ ამართლებს არ მუშაობს იდეალეს გარეშე პატარა ქვეყანა არ არსებობს ეს არის ჩემი კატეგორია რა ვიცი აზრი დავიცით მიიღებთ აი აზრის გაგრძელება მინდა გთხოვოთ რატი და ფინალი რეზიუმე გვაქვს უკვე იდეასთან დაკავშირებით წეღანს ვიკითხებ დღეს იდეას გრძნობთ ქვეყანაში და ლიდერს რომელიც ამ იდეას წაიღებდა წინ ყველაზე დიდი ასე ვთქვათ ნაკლებობა ხო უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან იდეები და იდეალები. რა თქმა უნდა, განვასხვაოთ. და იდეალები ძალიან მნიშვნელოვანია. ვიღაცისთვის ეს რაღაცა აბსტრაქციებია. სინამდვილეში ამ мотиваციების, ამ მამოტივირებელი, მამოძრავებელი ენერგიის გარეშე იდეალები ქვია. არაფერი არ მოძრავს, არც სახელმწიფო, ამიტომ ინდივიდუალობა ვერ იღვიძებს დილაობით. თუ იდეალები არ აქვს. ასე რომ პრობლემა გიას მიერ დანახული ზუსტად ეს არის. თავი პრობლემა ეს მამოძრავებელი ძალა, ეს ნებელობითი იმპულსი, ეს ძალა, რომელიც პირველ ყოვლისა ჩვენს იდეალებშია. იდეალები გვიხატავენ იმ სურათ ხატს და გვაძლევენ მოდი საით უნდა ვიმოძრავოთ, როგორ უნდა ვიმოძრავოთ, რატო უნდა ვიმოძრავოთ, რატო უნდა მივცეთ ერთმანეთს იმედი ხვანდელი დღისა. ეს იდეალების გარეშე არ ხდება. და კიდევ ერთ ზოგადად თუ შეიძლება ერი არის ორიენტირებული წარსულზე, ხოლო სახელმწიფო მომავალზე. მომავალი იდეალის გარეშე არ კეთდება. ხო წარსულზე ლაპარაკი არ გამოვა. ამით სახელმწიფოს ვერ შეგვიძლია. ერი იარსებებს მაგრამ სახელმწიფო არა. ასე სახელმწიფო თვითკვლობით ნადგურდება. თუ ჩვენ იდეალი არ გვექნება, არ გვექნება სახელმწიფო. მადლობა. გია ბუღაძეს რატი ამაღლობელს, რომლებიც იყვნენ ამ სტუდიაში და საუბრობდნენ საინტერესო თემაზე. ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. ვახო სანაია, ჩემი კოლეგა იქნება აქ სტუმრად გიორგი სანაიას თემაზე საქმე ახლიდან წარმოებაში ჩაეშვა და ვახო სანაია ცოტა ხნის წინ გამოვიდა მთავარი პროკურატურიდან ის გამოკითხვაზე იმყოფებოდა გვეტყვის დეტალებს რა ხდება გიორგი სანაიას საქმეზე. თითქმის 6 საათი გაგრძელდა ჟურნალისტ ვახო სანაიას გამოკითხვა პროკურატურაში. გამოკითხვა პროკურატურის მიერ ვახო სანაიას ძმის გიორგი სანაიას მკვლელობის საქმეზე ახალი გამოძიების დაწყებას ეხება. ვახო პროკურატურიდან პირდაპირ სტუდიაში დაბრუნდა. გამარჯობა, საღამოშიდობისა. დღეს არ გვინახავთ ჩვენ ერთმანეთი, ვინაიდან მთელი დღე გაატარეთ პროკურატურაში და მინდა რომ პირველ რიგში გითხრა ის რაც შესაძლებელია რომ გითხრა რითი ინტერესდება გამოძიება ამ ეტაპს. კი ბატონო
ბატონო, ორ ნაწილად გავყოფ საკითხს, ერთი არის გამოძიება რითი ინტერესდება და მეორე ჩვენ ოჯახი რითი ვინტერესდებით. დღეს იყო ჩემი გამოკითხვა, ხა თითქმის 6 საათი გაგრძელდა და ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ საქმე მთლიანად არის ძალიან მოცულობითი, ტომებისგან შედგება გიორგის საქმე. ამიტომ გამოძიება ინტერესდება არა მხოლოდ იმ ეპიზოდიც, რაც უკავშირდება კოტეციხის თავის სატელევიზიო ინტერვიუს, არამედ მთლიანად საქმის. ეს არის პრაქტიკულად ხელახალი გამოძიება. ამიტომ საქმის მასალებიდან გამომდინარე მისვამდნენ დღეს შეკითხვებს. მე კიდევ ერთხელ ვუთხარი, ჩვენი პოზიცია რაც არის, რომ ეს იყო თავიდან ბოლომდე გაყალბებული საქმე. გამოძიებამ, წინასწარი გამოძიების დროს, შემდეგ უკვე სასამართლო პროცესებზეც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ სიმართლე არ დამდგარიყო ამ საქმეზე. შესაბამისად, ჩემს განმარტებებს მოითხოვს უფრო დეტალურად თუ რას გულისხმობ ამ ყველაფერში. ხო, იქ იყო გარემოებები, რომელსაც საერთოდ არ მიაქცია გამოძიებამ თავის დროზე ყურადღება, უგულებელყო მაქსიმალურად, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ ერთი თავისი ამორჩეული ვერსია, შეთითხნილი ვერსია, რომელსაც მიყვებოდნენ ბოლომდე, მიუხედავად იმისა, რომ თავზე ენგრეოდათ ყოველ ჯერზე ეს საქმე. მოწვეთა ჩვენებები იქნებოდა იქ თუ სხვა საკითხები. მეორე ნაწილი, რომელიც მე ვიგულისხმე, ეს ხედველობაში მაქვს ის, თუ ჩვენ რითი ვართ ამ წუთას დაინტერესებული. ხო, ეს ეხება სწორედ ციხისთავის ამ ინტერვიუს. ციხისთავთან გაიმართა გასაუბრება, ვიდრე ოფიციალურად აღეძრებოდა გამოძიება. ეს ფორმა წინა გამოძიების პერიოდის გასაუბრების ოქმით შედგა. უახლოეს პერიოდში დაგეგმილია ციხისთავთან უკვე გამოძიების ფარგლებში გამოკითხვა. სადაც ის მას მოუწევს ყველა შეკითხვაზე პასუხის გაცემა, რაც თქვა, იქიდან გამომდინარე რა შეკითხვებიც იბადება. მან თქვა, რომ იცის და დაასახელა ვინ შეასრულა ეს კვლელობა, ასევე ორგანიზატორებსა და დამკვეთებთან დაკავშირებით საზოგადოებას მიაწოდა ინფორმაცია. ახლა ეს ყველაფერი უკვე გამოძიების ფარგლებში უნდა მოხდეს. რაც შეეხება თავად საქმეს, მე როგორც თქვი, ეს არის მთლიანად გაყალბებული და მე დღეს კიდევ ერთხელ ვუთხარი გამომძიებელს, მაგალითად თუ როგორ უგულებელყვეს მთლიანად გასაღების ეპიზოდი, რომელიც გიორგიმ დაკარგა მკვლელობის დღეს და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ გასაღები შემთხვევით არ დაიკარგა, რომ მას ეს მოპარეს. ასევე ამ რგოლის გაგრძელება ჩვენება, რომლის მიხედვითაც ერთ-ერთი მოწმე ამბობდა, როგორ დაინახა ბინაში შუქი და როგორ დაინახა ბინაში ადამიანის ლანდი მაშინ, როდესაც იქ არავინ უნდა ყოფილიყო და მე ვსვამ შეკითხვას, რატომ არ დაინტერესდა თავის დროზე გამოძიება ამ გასაღების დაკარგვასა და ბინაში ამ დაუდგენელი პირის გამოჩენას შორის არის თუ არა რაიმე კავშირი. ეხლა ეს ეპიზოდები მე ძალიან კარგად მახსოვს, ვინაიდან თავის დროზე ჩვენ ძალიან ყველანი ჩართულები ვიყავით ამ საკითხში, მაგრამ როგორ ფიქრობ შენ, აღდგენადია ეს სურათი, შესაძლებელია ამ ხნის შემდეგ, თუნდაც იმ ქალბატონის პოვნა ვინც პურს ყიდდა, ხო თუ არა, თუ სწორად მახსოვს ყიდი და ვახოს გიორგის სახლის წინ, ხო, სადაც გიორგი ხშირად ყიდულობდა, ხო, როგორც ჩანს რაღაცებს ოჯახი და იცნობდა. მან თქვა, ხო, რომ დაინახა როგორ აინთო სინათლე. აი ქალბატონის პოვნა რამდენად შესაძლებელია თუ თქვენ იცით ოჯახში. ეს ხალხი, ვინც მაშინ ფიგურანტები იყვნენ, ეს ხალხი არსებობს, არსაც წასულა იქ სხვა მოწმეებიც არიან, ხო? ასევე ადამიანები, რომლებიც ამ გამოძიებას ასე არასწორად წარმართავდნენ, ეს ხალხი ცოცხალია. ზოგიერთი მათგანი საკმაოდ მაღალ თანამდებობაზეც მუშაობდა და მუშაობს ახლაც. ამიტომ ამ ადამიანებს უნდა კითხონ, ეს ადამიანები ამ გამოძიების ფარგლებში უნდა გამოიკითხონ ყველანი. მათ შორის აი ნახეთ, მაშინ როდესაც საერთოდ არ ფიგურირებდა საქმეში გრიგოლ ხურცილავა, ახსოვს საზოგადოებას, როგორ გამოდიოდა ტელევიზიით შინაგან საქმეთა მაშინდელი მინისტრი კახათ არგამაძე და ამბობდა, რომ ფაქტობრივად მას საქმე გახსნილი ჰქონდა. რას გულისხმობდა, საინტერესოა, ხო? რას გულისხმობდა, მას მომავალში ეს არ უთქვამ, შემდეგ მან დატოვა თანამდებობა და არ უთქვამს, რას გულისხმობდა, ვის გულისხმობდა კონკრეტულად. ასევე გია მეფარეშვილი, რომელიც გენერალური პროკურორი იყო მაშინ და ტელევიზიით გამოვიდა და პირდაპირ დაიწყო ლაპარაკი, რომ იტყვის რაღაც მნიშვნელოვანს გიორგი სანაიას საქმესთან დაკავშირებით.
და მაშინ საერთოდ ეთერიდან გათიშეს მთლიანად. ამიტომ ეს საკითხები თავიდან არის გამოსაკვლები. გამოძიებამ სწორედ ეს უნდა გააკეთოს. მართალია 17 წელი გავიდა. ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერს აყალბებდნენ, არასწორად მიყავდათ. ეს გასაგებია, მაგრამ სიმართლე უნდა დადგინდეს ჩემთვის და ჩვენი ოჯახისთვის. დროს არ აქვს მნიშვნელობა. სიმართლე რა დროც არ უნდა გავიდეს, უნდა დადგინდეს. გამოძიებამ გადადგა მიმართულებით ნაბიჯი პროკურატურამ, ხო? და დაიწყო საქმის გამოძიება. არა მხოლოდ ციხისთავის ეპიზოდს, არამედ მთლიანად ამ საქმის ხელახალი გამოძიება დაიწყო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ სახელმწიფოს ეკისრება ვალდებულება, რომ ამ საქმეზე სიმართლე დაადგინოს. ამდენი წლის შემდეგ ახლა ძალიან ძნელია ადამიანმა ოპტიმიზმი შეინარჩუნო, როდესაც შენ მთელი სახელმწიფო მანქანა გებრძოდა და აყალბებდა ამ საქმეს. მაგრამ მე ძალიან დიდი ყურადღებით ვაკვირდები ნებისმიერ ნაბიჯს ამ ახალ გამოძიებასთან დაკავშირებით და ყველანაირად ვეცდები, რომ საზოგადოებას მაქსიმალური ინფორმაცია მივაწოდო, რაც მე მექნება. საზოგადოების ხარდაჭერა არის გადამწყვეტი ამ საკითხში. გეყოლებათ თუ რა ოჯახს პირთაწრე ვის გამოკითხვასაც ან დაკითხვასაც მოითხოვთ. ახლა ორი გვარი თქვით, ვინც იცის საზოგადოებამ თარგამაძე მეფარიშვილი, მაგრამ უნებრივია აღმასრულებლებს შორის თუ კი ვინმე აღასრულა ეს საქმე, იქნება ბევრი ადამიანი. ვიზეც თქვენ შეიძლება ეჭვი გქონდათ, ვიცი რომ შენ საკუთარ გამოძიებას ცდილობდი რომ რაღაცნაირად ინფორმაციისთვის თავი მოგეყარა. არიან იქ ისეთი ადამიანები, ვისაც მიუთითებ რომ ეს გამოსაკითხია. რა თქმა უნდა, მე ვუთხარი, ჯერ ერთი ციხისთავის ეპიზოდთან დაკავშირებით, ვინც დასახელდა, აბსოლუტურად ყველა უნდა გამოკითხონ. ვინც მან ახსენა. ასევე ციხისთავს რასაკვირველია მოუწევს უკვე გამოძიების ფარგლებში, უკვე დეტალურად თქვას, რასაც ამბობს, მაქსიმალურად რაც შეუძლია მას დაადასტუროს, უფრო მეტი დეტალი უთხრას გამოძიებას. ასევე ვინც მონაწილეობდა ამ საქმის გაყალბებაში, ყველა ამ ადამიანს მოუწევს არა მხოლოდ პასუხების გაცემა, არამედ პასუხის გება საბოლოო ჯამში. და ადამიანები, რომლებიც თავის დროზე საერთოდ არ დაკითხეს, ან დაკითხეს და არ გაითვალისწინეს მათი ჩვენებები, ახლა გამოძიებამ უნდა გააკეთოს ყველაფერი, რომ ჯეროვნად ჯაატოროს ყველა პროცედურა. და რა გაძლევს იმედის საფუძველს, რომ იმედიანია ეს რაღაც შემართება მესმის, რომ ერთია რომ ასეთი შესაძლებლობა გაჩნდა და ყველაფერს გააკეთებ შენ და ოჯახიც რომ სიმართლე დადგინდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არა მარტო ოჯახისთვის, კოლეგებისთვის, ჩვენთვის და დარწმუნებული ვარ საქართველოს ყველა მოქალაქისთვის, ვინც თავის დროზე ძალიან განიცადა გიორგის გარდაცვალება. რა გაძლევს იმედს? იმედი და ოპტიმიზმი მე აღნიშნე კიდეც, რომ ძალიან ძნელია შეინარჩუნო ამდენი წლის შემდეგ. მაგრამ მე როგორც ჟურნალისტ, მოქალაქეს და როგორც გიორგის ოჯახის წევრს, რომელიც ამ საკითხში თავიდან ბოლომდე ჩართული ვარ, მომეთხოვება ასევე ასე ვთქვათ, ცივი გონებითაც შევხედო რაღაცეებს. რადგან გამოძიება არის ოფიციალურად აღძრული, ყველაფერი უნდა გააკეთოს გამოძიებამაც ჩვენც ოჯახმა, რომ მაქსიმალურად მოეფინოს ნათელი თუ რა მოხდა. არ ვიცი, რო გითხრათ, რომ აი რაღაც განსაკუთრებულ ოპტიმიზმს გძლობ ამდენი წლის შემდეგ, ძალიან ძნელი სათქმელია ეს. მაგრამ აქ მჯერა არ მჯერაზე და ოპტიმიზმზე არ არის, მაინც და მაინც შეიძლება რაღაც ჩემი შინაგანი გრძნობები და რწმენა იყოს, მაგრამ მთავარია, რომ ოფიციალურად რაც არის დაწყებული, პროცედურულად რაც არის, ყველაფერი გაკეთდეს სწორად და მე ყოველთვის ხალხს უსვამ ამას, რომ საზოგადოებამ, რომელმაც არ მიიღო ის ვერსია და არ დაიჯერა და რა თქმა უნდა ამას არ დაიჯერებდა, ვისაც ოდნავ მოეკითხება აზრი და ოდნავ მაინც შეხედულია ამ ამბავში, ხო? მაგრამ სახელმწიფო რისთვის არსებობს, მასა აქვს ეს ფუნქცია, რომ მან უნდა გამოიძიოს, მან უნდა მიიყვანოს სასამართლომდე ეს საქმე და თუ ვინმე პასუხი უნდა აგოს, ეს უნდა მოხდეს სასამართლოს ძალით და ასევე გამოძიების მიხედვით. სულ ვამბობ, რომ მე არასდროს არ გავსულვარ და არც გავალ ამ რაღაც სამართლებრივი ჩარჩოდა. იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი, ჩვენ თუ სახელმწიფო ვართ, სახელმწიფო უნდა აკეთებდეს ამ საქმეს, რაც მას ევალება და არა ისე, რომ კონკრეტულად ახლა მე დაუარო ამ ადამიანებს და რაღაც პასუხი მოვთხოვ. ეს არ არის სწორი გზა ჩემი აზრით, ასე მჯეროდა თავიდანვე და ასე უნდა იყოს ახლაც. ამიტომ ამ გამოძიებას ვადევნებთ. ვაყურთ ძალიან დიდი სიფრთხილით, ოპტიმიზმი და ეს საკითხები
ჩემი რაღაც შინაგანი რწმენის საკითხია, ალბათ უფრო და ძნელია კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რაღაც სკეპტიკურად არ იყო განწყობილი, მაგრამ რადგან ოფიციალურად მიმდინარეობს ეს გამოძიება, მეც ამას ვადევნებ თვალყურს. მადლობა ვახო სანაიას კოლეგას, რომელიც გვაყვა. დიდი მადლობა მინდა უთხრა საზოგადოებას, რომლის მხარდაჭერას მთელი ამ 17 წლის განმავლობაში მე პირადად და ჩვენი ოჯახი ამას მუდმივად გრძნობთ საზოგადოებამ, რომელმაც უარი უთხრა იმ ვერსიას, რაც თავის დროზე შესთავაზეს და მე საზოგადოებას პირდები, რომ ყველაფერს მაქსიმუმს გავაკეთებ იმისთვის, რომ სიმართლე დადგინდეს ამ საქმეზე, იმიტომ რომ ქვეყანამ უნდა იცოდეს რეალურად რა დაემართა მის მოქალაქეს, ვის ინტერესებს, ვის პოლიტიკურ ინტერესებს შეეწირა ადამიანი, ჟურნალისტი, რომელიც ყოველ დღე ტელეეკრანის საშუალებით იყო მათი ოჯახის სტუმარი. მადლობა ვახო. დიდი მადლობა. პოლიტმეტრი დღეს ამით დასრულებულია. შევხვდებით უკვე ხვალ დღის ამბებში 2-ზე და 4-ზე. მადლობთ.